საღამოშვიდობის ეთერშია ბურთი და მოედანი, დღეს პარასკევია და ჩვენ აქ ამ სტუდიაში ვიკრიბებით, როგორც ყოველთვის, ბიძინა ბარათაშვილი, ლევან საულქვაძე და ლაშა სილაგავა ამ გადაცემის მუდმივი წამყვანები და ჩვენი ორი სტუმარი, ეს არის ჩვენი კოლეგა ლაშა თაბაგარი, რომელიც ყოფილა აქ და გვისაუბრია ბევრჯერ საინტერესო და ჩვენი კოლეგა არ არის, მაგრამ ჩვენი მეგობარია ირაკლი შარაბიძე, პროფესიით იურისტი და არაერთ სამსახურში გვიმუშავია ერთად. ჩვენი კოლეგა გიგა გვენცაძე, რომელიც დღეს აქ არ არის სტუდიაში, მაგრამ ის ჩვენს გულებშია, იმიტომ რომ დღეს მისი დაბადების დღეა და ულოცავთ ამ დღეს გიგა გვენცაძეს ორ სიუჟეტში გვეყოლება აქ და 7 ნოემბერი ახლა არის გიგას დაბადების დღე, ადრე იყო გიგა რო დაიბადა მაშინ დიდი ოქტომბრის რევოლუციის გამარჯვების თარიღი გადაკეთდა გიგას. თუმცა აქვე უნდა გავიხსენო 7 ნოემბერი ჩვენთვის აქ სტუდიაში ყოფის 3 ადამიანისთვის უშუალო მონაწილე ვართ იმ ტკივნეული და ავაცახსენებელი დღეებისა, რომელიც გადავიტანეთ ტელეკომპანია იმედში და ეს თარიღით მაგასთანაც ასოცირდება ჩვენთან და დაუვიწყარია ეს ცუდი დღეები ჩვენთვის. ეხლა კი გადავიდეთ უფრო სასიამოვნო თემაზე სასაუბროთ და ფეხბურთი ვიცი რომ რაღაც სიუჟეტი ორი სიუჟეტი გვაქვს. პირველი ეს არის კოტე მახარაძის ტრადიციული ტურნირი, რომელსაც ამჯერად ისე როგორც შარშან ბათუმმა უმასპინძლა. მომავალ წელს 100 წლის იუბილეა ბატონი კოტესი და შესაბამისად თბილისში იქნება კიდევ უფრო წარმომადგენლობითი შემადგენლობით ეს ტურნირი. წელს საქართველოს ნაკრებმა, ჟურნალისტთა ნაკრებმა ფინალში აჯობა უკრაინის გუნდს 4-0 და გახდა ჩემპიონი. ამის შემდეგ გაიმართა ასევე კონფერენცია, რომელშიც მონაწილეობა მიიღეს იმ 8 ქვეყნის წარმომადგენლებმა, რომელთა გუნდებიც მონაწილეობდნენ ტურნირში. ხო, ხედავთ ჩვენს კოლეგებს, უცვლელია შემადგენლობა, ჩვენი კოტე მიგინეიშვილიც აქ არის, ერთ-ერთი ლიდერია. სახეები იგივეა, ოღონდ ტემპი კლებულობს. პაჭუსი არ იყოს კუჩხი ბედინერიდან. ჩამოვაყალიბეთ 1993 წელს და მაშინვე მინდოდა კოტეზე წიგნის დაწერა. და რამდენჯერმე ვცადეთ, მაგრამ ძალიან ძლიერი დასაჭერი იყო კოტე ივანიჩი. ხო და სამწუხაროდ გამოგვეცალა ხელი და მომავალ წელს 100 წელი სრულდება და წელს მოვიგეთ მის სახელზე ეს ტურნირი და მომავალ წელს აი უფრო სერიოზულ ტურნირს ჩავატარებთ. ძალიან კარგია რომ ჩამოვიდნენ უკრაინელი მეგობრები, რომლებიც ომში არიან იცით და მოახერხეს მაინც ჩამოსვლა. 7 ქვეყანა ჩამოვიდა და ტრადიციული ტურნირია რა და მე მგონი ძალიან კარგად ჩაიარა და დასთავარია ჩაიარა ბათუმში, ჩაიარა ძალიან ესეთი თბილ ატმოსფეროში და ყველანი მაყოფილები დარჩნენ. სასიამოვნოა რომ ასეთ სერიოზულ კონკურენციაში ჩვენმა მედია ნაკრებმა მოახერხა გამარჯვება, გილოცავთ ყველას, ასევე ჩვენთვის სასიამოვნოა ის ამბავი რომ ბოლო წლებში რეგულარულად ლეგენდარული კოტე მახარაძის საერთაშორისო მედია ტურნირს ბათუმი მასპინძლობს. მომავალ წელს კოტე მახარაძის 100 წლის იუბილეა, რომელსაც ჩემი აზრით არა მხოლოდ ვთქვათ სპორტული სამყარო და თეატრალური სამყარო, არამედ ვფიქრობ მთელი საქართველო ერთად აღნიშნავს. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ სახელმწიფო და კონკრეტულად სპორტის სამინისტრო ხელს შეუწყობს სპორტული ჟურნალისტიკის განვითარებას, კვლავაც გააგრძელებს მათ მხარდაჭერას. იმდენად რამდენადაც ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად სპორტის განვითარებისთვის და სპორტის პოპულარიზაციისთვის, სპორტის საზოგადოებისთვის სწორად მისატანად და საზოგადოებრივი აზრის სწორად ფორმირებისთვის სპორტული ჟურნალისტიკის განვითარება და სპორტული ჟურნალისტების დახმარება ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ ძალიან კონსტრუქციული და საინტერესო ფორმატით მომავალში კიდევ უფრო უკეთესად გავაგრძელებთ ურთიერთთანამშრომლობას, შევქმნით განსხვავებულ ფორმატებს ურთიერთთანამშრომლობისა სახელმწიფოსა და ზოგადად სპორტული ჟურნალისტიკის განვითარების კუთხით. ამაში ჩართული იქნება როგორც სამინისტრო, სამომავლოდ სპორტის უნივერსიტეტიც და შეუწყობთ ხელს სამომავლოდ სპორტული ჟურნალისტიკის ახალი კვალიფიცირებული კადრების მომზადებასაც, იმიტომ რომ ეს ტრამირებულმა ითამაშა მთელი. კი, ბოლოს ტრამირებულს უთამაშია. კი და მიუხედავად ამისა და სპეციალური პრიზიც მიიღო, იმიტომ რომ ფაქტურად კუნთ გაწყვეტილმა ითამაშა და მე არ ვიცი ესეთი რაღაც ესეთი გმირობა ჩაიდინა გეგიმ ნამდვილად და ესეთი მართლა საამაყო
მეკარე ვყავს, რომელმაც გოლი არ გაუშვა, თან კიდევ შეინახა კარი ფინალში. გეგიც კარგია მეგინეიშვილის და ყველა სხვა მოთამაშის, მაგრამ თავია ყავდა კვარაცხელია და კვარაცხელი როცა ყავს გულში. ხო, კვარაცხელია, აბა. ხო, მეტოქეს საქმე კარგად ვერ არის. კი ბატონო. მეორე სიუჟეტი, რომელზეც მინდოდა საუბარი და ეს არის ასევე ჩვენი ასოციაციის კიდევ ერთი ყოფილი პრეზიდენტის გია გორგოზის, ჩვენი ამ სტუდიის ხშირი სტუმრის წიგნი, ჩვენი ფეხბურთის გზელი ღამე. ეს არის მეხუთე ტომი, ძალიან კარგ ატმოსფეროში, მარაკანაში, ქვია ახალ კლუბს, რომელიც გაიხსნა და რომელშიც გირჩევთ სტუმრობას. გაიმართა ეს პრეზენტაცია, მეხუთე ტომია, კი. სპორტული კაფე არის, ხო, სადაც კედლებზეც არის ასახული ქართული სპორტის მეხუთე წიგნი ქართული ფეხბურთის საუკუნის. ერთ რაღაცას გაახსენებთ რა, ევროპის ჩემპიონატის დროს, როცა პორტუგალიის მომგე და გავედით, სოფლიო პრესის სათაურებში სულ ფიგურირებდა ერთი ფრაზა: აქამდე სად იყავით ქართველები. აქამდე სად ვიყავით? ეს აუცილებლად დასაწერი იყო. დასაწერი იყო, იმიტომ რომ უმცროსმა თავებამ ვინც ახლა გამოდის, იმათაც უნდა იცოდნენ საიდან მოდიან ვისი, როგორი იყო ქართული ფეხბურთი, სათქმელია ეს ყველაფერი და აი 4 წიგნი წინა მეგონა რომ მხოლოდ ის ქართული ფეხბურთის საუკუნე შემოვიფარგლებოდით, ანუ როგორ შემოვიდა ფეხბურთი საქართველოში და შემდეგ უკვე მილენიუმამდე მოვედით. მაგრამ არ მეგონა და მასავით გამომივიდა უმამრო ბოლოში ვიკონდე ბრაჟილონები დაწერა, ამ საუკუნეშიც მოგვიწია გადმოსვლა. ამის ხასიათი თავიდან არ ქონდა, მაგრამ ევროპის ჩემპიონატის მერე გამოვიდა რომ ორ ნაწილად გამოვა ეს წიგნი, ახლა დღეს ერთია და მეორე ხილავს გაზაფხულზე. ეს წიგნები არის პრაქტიკულად ქართული ფეხბურთის ისტორია, წარეც და ტკბილიც და სპორტული ჟურნალისტთა ასოციაცია სპორტის სამინისტროს მხარდაჭერით მომავალში ცხადია აქტიურად იქნება ჩართული მსგავსი პროექტების განხორციელებაში და ერთიც მინდა ვთქვა, ისეთი ჩატე წიგნია ხელში ჭერისას, მაგრამ ეს ტომი კონკრეტულად ძალიან რთული ძიმე წასაკითხია, ისეთ პერიოდს ეხება რა. მართლაც ურთულეს პერიოდი გავიარეთ ყველამ ერთად და დღეს მე იმედი მაქვს სწორი გადაწყვეტილებების, უშეცდომო გადაწყვეტილებების და ქართული ფეხბურთის მომავლის. აშკარად ვიჩქარე, როცა ვთქვი, გიგა არა, ერთ ჩვენ გადაცემაში. ხო და რაც შეეხება ამ წიგნს, ხო, ყველას გირჩევთ წაიკითხოთ, თან სათაური ისეთი უბრალოდ ეს წიგნი მე უკვე წაკითხული მაქვს და სხვა წიგნიც მაქვს ამ სახელით, სახელწოდებით მე წაკითხული ყმაწვილობაში. შენს გეკნება დარწმუნებული. კი, ხო, თათ ქართული ფეხბურთი რომ მოაშორო, ხო? მოკლედ, ხო, ქართული ფეხბურთი რომ მოაშორო, რა თქმა უნდა. მოკლედ ეს შესავალი გავიარეთ, ეს იყო ადრე რომ კინოში ყველა დავდიოდით, იქ იყო ხოლმე ჟურნალი. ეს იყო ჟურნალი, ეხლა იწყება კინო. ამიტომ კინო უნდა დავიწყოთ იმით, რომ იყო ჩემპიონთა ლიგა, ხო? და ბოლოსკენ მინდა დრო დავიტოვოთ, ჯერ ერთი დღეს ტყვია გაუმტარი ჟილეტით არის მოსული ლაშა, იმიტომ რომ ცუდ დღეში არის მსაჯები ძალიან. კიდევ ერთ იუბილეარზე გვაქვს სიუჟეტი. შეიარაღებულები ვართ მოსული არგუმენტებით, ოღონდ და რა ვქვია, კიდე ასე მინდა დრო საქართველოს ნაკრების მატჩები არის დარჩენილი ორი შეხვედრა და ამ ხალხს ორიოდე სიტყვა ვათქვამთ, მაგრამ დავიწყოთ, მოდი ჩემპიონთა ლიგით არ დავკარგოთ დრო და დავიწყოთ იმ გუნდებით, ალბათ სადაც ქართველები იყვნენ, ხო? და პარის სენ-ჟერმენი ბაიერნი იყო ცენტრალური შეხვედრა ჩვენთვის, იმიტომ რომ კი გასაგებია იქ ლივერპული რეალიც იყო და იქ მამარდაც თამაშობდა, მაგრამ საგულშემატკივროდ ქართველისთვის ეხა პარის სენ-ჟერმენი ბაიერნი უფრო ადვილი იყო, იმიტომ რომ კომაგოფ რო წადი შეუტიე, მიდი გოლი გაიტანე და ხა მამარდაშვილს რო კომაგოფ, ხო, მე ვერ ხვდები იმ გუნდს უნდა უკომაგო რომ დაარტყანს და ამან კარგი ბურთი აიღოს თუ პირიქით რომ ნეტა არ დაარტყას და კარი მშრალად იყოს, მაგრამ თუ ბურთი არ აიღო, ეგეც არ მინდა და გაორებული გვაქვს. ამიტომ მოდი დავიწყოთ პარის სენ-ჟერმენი. მე უკეთეს გამარება შეღვე მანდ. შენ ხო, შენ მაინც ისიც გიხარო და ესეც. დავიწყოთ პარიზული კლუბის დაპირისპირებით ბაიერთან და დაიწყო, ჩვენ რა დავიწყოთ, ბაიერმა დაიწყო ეს და ირაკლის მოწვევის ერთ-ერთი მიზეზი სწორედ ეს არის და მაგრამ მას მივცეთ სიტყვა. მოგესალმებით მეგობრებო, მივესალმებით მაყურებელს. მე რაც მომწონს კი არა უნდა ვთქვა, ბაიერნის გულშემატკივარი ვარ ბავშვობიდანვე და გერმანული ფეხბურთის, თუმცა ეს შემთხვევა იყო, რომ რა თქმა უნდა, როდესაც ქართველი თამაშობს და კვარაცხელია თამაშობს,
რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში უმეტესად სიმპათიები მაინც პარის სენ-ჟერმენისკენ იყო, იმიტომ რომ ყოველთვის ეს განცდა არსებობს. თუმცა სამწუხაროდ პარის სენ-ჟერმენისთვის და ბაიერნისთვის საბედნიეროდ თავი არ მოგიკლავს ახლა თამაში რო დამთავრდა, ვიცი. საბოლოო ჯამში ხო, მაგრამ ნუ ახლა მე არ მეჯერა შარშან ჯერ კიდევ კომანის ბაიერნის და ჯერ კიდევ ეჭვების ქვეშ ვიყავ და სიმართლე გითხრა რაღაცა კომპანია მე მგონი დაამტკიცა რომ ბიძინა ყველა რეპორტაჟში იძახდა როდის უშვებენ მე ვაგინებდი რა ამ კომპანია ამდენი ხანი არავის არ უგინებია რამდენიც მე მგონი კი და მეც აი რაღაც ის განცდა მქონდა რომ ველოდებოდი რომ ამ სეზონს საერთოდ არ დააწყებინებდნენ რაღაცა ესეთი ის მქონდა, იმიტომ რომ შარშანდელი არა მარტო შედეგები რა ხარისხის, თამაშის ხარისხი, ну რასაც ბაიერნი ქვია და რატომაც გვიყვარს ეს გუნდი მისი გულში მატკვირებს, იმ ფეხბურთს ის არ თამაშობდა. წელს რასაც უყურებ, ასეთი განსხვავება ამ პატარა პერიოდში, და ახლა სეზონი ხო არ დამთავრდა ერთი წლის უკან, რა დამთავრდა, აგერ ზაფხულში კიდე ისი თამაშეს ხო, მსოფლიო ჩემპიონატი კლუბების და რაღაც და ასე მოკლე პერიოდში ასეთი სახეცვლილება გუნდს და აი მგონა იმ ბაიერს რაც თქვენ გიყვართ მე ავიცი თან ახლა არ დაგოძს რომ მუსიალა არ ყავს რომელიც სწორედ პარის სენ-ჟერმენთან შეხვედრის დროს აი ჩემი მიერ ნახსენების შეხვედრის დროს და იმ ტურნირზე დაიმტრა ხო კი ბატონო ხო და რა ვიცი აი ძალიან მომწონს მე ახლა არსებული ფორმაციის ბაიერნი თელი თავის შემადგენლობით თან ახ სტატისტიკას რო გადავხედე მე ხა ყველაფერი ხო სტატისტიკაზე წავიდა და ვკითხულობ მაინც ყველაფერში აჯობა PSG-მა სტატისტიკურად ხო მაგრამ ხო მაგრამ რა უნდა გაითვალისწინო მე რასა ვარ იცი დაკვირებული თანაბარი გუნდები როცა თამაშობენ ხო ახლა აქ თანაბარი იყო ერთი გუნდი 2-0-ს იგებს თქვა ადრეული წუთებიდან მე ყველანაირი სტატისტიკური მონაცემი არის მეორე სასარგებლოდ, იმიტომ რომ მეტ აუცსაც მოაწვის, მეტ კუთხურსაც კარშიც მეჯერ დაარტყავს და უფრო მეტი ბურთის ექნება, იმიტომ რომ ის 2-0-ს იგებს და გაჩერებული. გარდა ამისა მეორე ტაიმი მთლიანად 10 კაცით იყო. უკაცრავად ხო 10 კაცით დარჩა ბაიერნი და ახლა გასაგებია რომ რა თქმა უნდა შეუტევდა პარის სენ-ჟერმენი აბარასიზამდა, მაგრამ ნუ მე იმის თქმა მინდა რომ ნამდვილად მაღალი დონის ფეხბურთი აჩვენა ორივე გუნდმა რო თქვა და მართლა კარგი თამაში იყო და კარგი ფეხბურთი იყო და პარის სენ-ჟერმენი ალბათ გადარჩა კიდევ რამოდენიმე მომენტში პირველ ტაიმში თუმცა აქ უნდა ითქვას ხო აუ ჰაკები ვერ გადარჩა ძალიან უსაქმეა 10 კვირა იუქმებს ხო როგორც ამბობენ ხო და აი შეხედეთ რა ეს აბსოლუტურად არანაირი გამართლება არ აქვს იმიტომ რომ არც რამე სახიფათო შეტევა არც კარის სიახლოვეს არის ცველი კიდე წინ დგას, იმის უკან კიდე ცველები არიან. ანუ უბრალოდ მოწეხა ფეხი რა. მოედნის ცენტრია და ხო, ბურთი დაკარგა და იმდენად გამწარდა ამ დაკარგვაზე რომ გამოიკიდა და უკნიდა. ორი გოლი გაქვს უკვე გატანილი შენ პირადად და ხასიათზეც ახლა ორი პენალტი რო ქონდეს გაფუჭებული და წახვიდე ვიღაცას ფეხი მოწეხო კიდე იტყვი ახსნი რომ ცუთ ხასიათზეა. მარკინიოს რო ვინმესთვის ფეხი მოიტეხა მე არ გამიკვირდებოდა ისეთ საშინელი მატჩი ქონდა. პირველ გოლშიც რაღაცა უაზროდ პოზიციაში არჩია და მეორე საერთოდ აჩუქა მას რა ქვია გერმანელებს და ის რო გამწარებული იყო გავიგეთ ხა ბურთი დაკარგე ვერ მიიღო უბრალოდ ბურთი ხო ნახეთ ეს ეპიზოდი ხო ბურთი ცუდად მიიღო დაკარგა და ამის გამო გაეკიდა უკნიდან თან წერა იქაჯა რა მოკლედ ესე რო ვთქვათ იმით რა ქვია ჟარგონით მაკრატელას რო ეძახიან ხო მაკრატელა რა უკეთა რაც აი ფაქტობრივად ფეხის მოწეხის ტოლფასია რა კი ესეთი რაღაცა აბსოლუტურად უპატიებელი და გაუგებარი გესმის ახლა იცი რა გმირი ხარ მატჩის ეხლა შეხედეთ ის რო ნახო რა ქვია შეფასებები მაინც ყველაზე მაღალი აქვს ლუის დიას მიუხედავად იმისა რომ აი ესეთი საშინელება კაი და 2-2 რომ მორჩენილი იყო ვისი ბრალი იყო რა თქმა უნდა ვისი ბრალი იყო იმიტომ რომ არაფერში აიკიდა და დატოვა გუნდი 10 კაცით თან გახდება 20 წამი რჩება ტაიმის დამთავრებამდე რაღაცა ის ხო არ არის არა მაგას გარები იქაჯა მეთქი ეგრე ქვია მაგას რა ვიცი ლუის ერიკეს აი ეს რაღაცა მომენტი ცოტა არ მესმის მე ну გავიგე ხან ბარყოლას გამო იმიტომ რომ ის ვერ თამაშობს მარჯვნივ დაუშვათ ხო და ბევრად უფრო პასიურია იქით ხარეს და ნაკლებად პროდუქტიული ამიტომ
უწევს ხვიჩას პოზიციების სვლა გაუთავებელი არა და როგორც კი გადმოიყვანა თავის პოზიციაზე დააყენა, მაშინ გაუჩნდა ფრანგულ კლუბს მომენტები და არ ვიცი ხა ეს ჯერ ეს რაღაცა კანდარაზე ჯდომა პირველი ტაიმი მეორე სახში წასვლა იმასე მე იქ ქვეით ჩამოსვლა რაღაცა დაბოდიალობს ამ იმაზე სტადიონზე სადაც პირველ ტაიმს ყველა თამაში ზის იქა გაძევებული რო იყო ჩამოეწონა იქიდან გაძევებული რა ვიგე ხანო რაგბის თვალივით იქიდან მაშინ არ შესიგა მეორე ტაიმში რა უნდა მეორე ტაიმში ქვეით მოწონს ხო რა ვიცი იყო იმ წუთელი ბესკოვი უყურებდა სულ მეორე იარუსიდან მაგრამ ის ქვეით არ ჩამოდიოდა არა სულ იქ იყო ხოლმე იქიდან უყურებდა ლაშა შენ რა სიტყვა ამ თამაშზე მოგესალმებით პირველ ყოვლისა მადლობა მოწვევისთვის გიგას ულოცავ დაბადების დღეს ჩვენ კოლეგას ბიძინა შენ და გიგას ახალი პროექტს გილოცავ და ძალიან გულშემატკივრობთ და წარმატებას გისურვებთ ძალიან კარგი ბავშვები არიან ძალიან კარგი ძალიან მიხარია მსგავსი რამე კურსებზე საუბარი ვის ვერ მიხვდა პრეცედენტი არ ყოფილა და ნუ თქვენაერი ხალხი ვისაც გამოცდილება იმიტომ რომ ნამდვილად ეხლა მე შეურაცხყოფას არავის არ ვაკეთებ სასწაული აქვს ყველას ეგრე ესე არავინ არ იწყებს რა მით უმეტეს როცა შესაძლებლობაა ამის გაკეთების და ნუ 7 ნოემბერს გამოვეხმაურები კიდე თქვენ 3 იქიდან იყავ და მე მე-4 უშუალოდ ნუ რუსთაველიდან ვაპროტესტები ავად სახსენებელ მოვლენებს და ნუ რაც გადამხდა თავზე მაგას რა მნიშვნელობა აქვს თავარია რომ დღესდღეობით ასე ვთქვათ აქ ვართ ცოცხლები 4-ვე კარგად და შეგვიძლია რომ წავიყვანოთ მონაწილეობდეთ ამ გადაცემაში და უშუალოდ 5-ვე ვთქვათ თორე არც ლაშა იყო ჩაფხუთით და იმი ხელჯოხით მოსული იყო უშუალოდ რაც შეეხება ბიძინა ხვიჩას თამაშს რა გეთანხმები აბსოლუტურად ეხლა გასაგებია რომ დღევანდელი მოთხოვნებია რომ ყველგან უნდა ითამაშო ასე შემდეგ მაგრამ არსებობს გარკვეული პოზიცია რომელზეც ეს თამაშობს საუკეთესოდ ეხლა სულ რამდენიმე ფეხბურთელია ვინც ეგრე შეტევაში ყველგან და რომელსაც პოზიცია არ ქონდა ეხლა პელე მარადონა კრუიფი და ასე შემდეგ ნუ მათ არ გავყვები ეხლა და უფრო ეფექტურია უფრო მეც მატებს გუნდს და შეტევები უფრო მწვავდება ეხლა გასაგებია ეხლა მარჯვნიდანაც მე ვიტყოდი არაუშავს რა მაგრამ ისეთი არ არის როგორც არის მარცხენა ფლანგიდან და ზოგადად ეს ლუის ენრიკეს ფილოსოფიაც ეხლა ამოწურვადია რა ყველამ დაინახა რომ ეხლა კი როტაცია იმას იქით გადაიყვანს ამას აქეთ გადმოიყვანს მე და ამის ეხლა წინა სეზონში თუ სხვა ეფექტი ქონდა ამას ეხლა ყველამ გაიგო რასაც აკეთებს რა და ცოტა რაღაცა ალბათ უფრო ახალი უნდა მოიფიქროს ან კიდე სხვა ფეხბურთელებიც უნდა დაამატოს რომ ფაქტია რომ ეხლა კი მარკინიოსი უხეშად შეცდა და მართლა ჩამოეძინა იმ მეორე გოლზე პირველ გოლზეც ძალიან ცუდად ითამაშა დაცვა, მაგრამ ეს არ უკარგავს ბაიერნი გამოვიდა და მაღალი პრესინგით და აღჭურდა და თუ დააკვირდა პირველ ტაიმის ნახევარ ფაქტობრივად ბურთი ვერც ამოქონდათ რა, აი ესე იგერიებდნენ რა და მაგ დროს ნუ ხვიჩას ეფექტი ის არის რომ მას შეუძლია იმ მარცხნიდან ბურთიც მიიღოს, გააჩეროს, ცენტრისკენ შემოიწიოს და საუკეთესო ის მაგის ეგ არის აი თამაშის ბოლოსაც ხო თავის ტრადიციული გააკეთა შემოვიდა საჯარიმოში და დაარტყა და ნუ იქ გაამწვავა პრინციპში და ამიტომ ფიქრობ რომ უმჯობესი იქნება რომ თუ ანდობენ იმ პოზიციას სადაც ყველაზე კარგად გამოიყურება და რაც შეეხება უშუალოდ თვითონ პარის სენ-ჟერმენს ნუ არასტაბილურად დაიწყო სეზონი ფაქტია რა შარშანაც ესე იყო ხო შარშან უარესად საერთოდ მაინც არის შარშან საერთოდ მანჩესტერ სიტისთან დაიწყო თამაში თუმცა ამასაც თავის ახსნა აქვს ეხლა გუნდს არ დაუსვენია მოსამზადებელი არ გაუვია ამერიკაში იმხელა ესე ვთქვათ რო იტყვიან საკონტროლო გასრულასავით იყო სეზონის ბოლოს ამხელა ტურნირი მე რე ფინალი და რო ჩამოვიდნენ ერთი კვირა დაისვენეს და თვითონ ლუის ენრიკე ამბობდა პირდაპირ წავედი თამაშზე რა ხო მე სუპერთასისა და არ ქონია და ეხლა ესეც ადამიანია რა ამოწურვადია იმის იმიტომაც არის ეს ტრამვები და ესე ნაკრებში რო ურეკავდა პარის სენ-ჟერმენის ხელმძღვანელობა რომ დემბელე და დუე არ შემოიყვანოთ მართლა შემოიყვანეს ორჯერ ბოლოს საფრანგეთს და ორივემ ტრავმა მიიღო თვენახევარი დაისვენეს და ეხლა მე როგორ წავკითხე ჰაკიმიმსაც ძალიან საშინელი ტრავმა ეგ სადღაც 10 კვირა შეიძლება მეტის მოუნდეს და პირადად მიმიღია ვარჯიშზე ეგეთ ტრავმა არის კოჭის შეიძლება მოგწყდეს რა და იგივე ნუნუ მენდეშსაც ტრავმა აქვს ნუ ეს დუევიცით და ამ დემბელესაც ტრავმა ქონდა და თუ ტრავმირებულია ახლა იმათმა უკეთესად იციან მაგრამ ნახევარ საათი გამოვიდა ნახევარ საათში გაუმიზეზა და გავიდა მე ახლა არასტაბილურობაზე ვიძახი უბრალოდ ეგენი მაინც მოიგებენ საფრანგეთის ჩემპიონატს მაგრამ იქ სტრასბურგთან 3-3 იქ
იქ ერთი იქ ისა და ნუ ასე ვთქვათ მაინც ესეთი დომინანტი გუნდისგან ყველა ელოდება რომ ეხლა წამოვლენ და წალეკავენ გამარჯვებებიც ზას მინიმალური სხვაობით და საჯის დამატებულ დროში გატანილი გოლებითაც ჩვენ მქონდა ეს და გეთანხმები იგივე ლუის ენრიკეს ამბავში მეც ვერ გავიგე რა აქამდე სუქემოთ იყო ეგ კაცი და ეხლა რაღაცა მოინდომა ზემოთ ძალიან მომწონს როგორც თელი სხვათა შორის და შარშა ბევრი იყო საუბრო საუკეთესო არისო მესმოდეს ფეხბურთის ცოდნე ხალხისგან. ეხლა მე თქვა საუკეთესო შეიძლება არ გონია, მაგრამ შარშადელი პარის სენ-ჟერმენი ძალიან მომეწონა, ყველას მოგვეწონა, იმიტომ არა მარტო რომ ხვიჩა იყო იქ და ვიხაროდა. მაგრამ გეთანხმები ლაშა რაში იცი რომ ეხა ისეთი პერიოდი მოვიდა, ეს არ არის ძველი დრო, რომ აი თურმე ვიღაცას მაგარი უნგრეთის დიდი გუნდია და სანამ შენ არ შეგხვდება და შენ კისერზე არ გადაივლის ეს კარიშხალი, ვერ მიხვდები რა და როგორ უნდა ქნა. ეხლა აი სტატისტიკაო ირაკლი მას თქვა ხო დაღეჭილია ყველასა ყველა ვიდეო აგერ ის იმან იქაურიო ძვირადღირებული კი არა რამე 10 წლის წინ ჩვენი ბარბაკა მოვიდოდა და დაჭრილი ქონდა ვინ ამდენჯერ ფეხისად გაიქნია ყველაფერს ცალ-ცალკე ეხლა გააკეთა სხვა ჩვენ ძალიან კარგი ხო და რას ვამბობ იცი ხა ლუის ენრიკეს გუნდის სქემა სისტემა ვის შემოყავს რატო შემოყავს ვის საიდან უტევს ეს უკვე გაიშიფრა რა ხელოვნური ინტელექტია თუ გუნდში ყავთ ანალიტიკოსი 2-3 უკვე ერთი აღარ ყავდა 5 ყავდა ბაშაშეხირი იყო ჩამოსული 5 თუ 6 ანალიტიკოსი და ყველაფერს იდეც რა მეკარების საკე ცელების საკე დაშიფრავენ დაღეჭავენ დაგიდებენ რომ აი ეს არის ლუის ენრიკეს სქემა ამიტომ აბსოლუტურად სწორია თანამედროვე ფეხბურთი განა იმისა რომ შენ მოიფიქრე რაღაც სისტემა არის ის რომ შენ ამის ცვალებადობა გადაკეთება რაღაც თამაშის სველობის დროს კიდე რაღაცის შეცვლა შეგიძლია და გუნდი ამიტომ ზემოდან ყურება სწორედ მაგიტომ დაიწყო რომ ახლა სხვანაირად შეხედოს უკვე მაგ ზემოდან ყურებაზე წავიკითხე მე რომ მოვიდაო ვარჯიშზეო ის მოითხოვა ამ წე ის რო არის კალათა რო რაღაცა ესე ზემოდან ეყურებინა ვარჯიშისთვისო რა თავიდან პარის სენ-ჟერმენში რა ეხლა ეგ ვიცი ტურკების ოსტატში პიტერ ოტულის გმირი რეჟისორი ილაირო დაფრინოს და კიდე რომ და ეგეთი რაღაცა რო აი ზემიდან ნუ კაცია და თავისი შეხედულებები აქვს ბევრ რაღაცაზე და ნუ ფაქტია რომ ისეთი შედეგი დადო რაც პარის სენ-ჟერმენმა ნუ ვერ მოახერხა მის მოსვლამდე რა და კარგი ესე იგი ვაღიარეთ რომ ბაიერნი კომპანიის ხელში სერიოზული ძალა და ერთ-ერთი ფავორიტია პარის სენ-ჟერმენი აგერ სწორია ბიზნესად თქვენ რომ შარშა რამ დროს უარესი იყო და მე წავიდა და დამძღნა ყველა ასე რომ რჩება ფავორიტად და კიდევ ყავს ფავორიტები მუდმივი ქალაქი არის რომი მუდმივი ფავორიტი ჩემპიონთა ლიგაზე არის რეალი სამეფო კლუბია და ჩავიდა ლივერპულში რომელიც ეხა ცოტა რაღაც საქანელა აქვს იმიტომ რომ სლოტი პოსტ კლოპის პერიოდში ხან რაღაცა კარგია უცბად 4 თამაშს წააგებს მე ისევ კარგია და რეალთან კარგი იყო კარგი იყო ნამდვილად კარგი იყო და ვნახოთ ეხა ეს ფრაგმენტები ამ მატჩის იმიტომ რომ ეს ორივე გუნდიც განიხილება რა თქმა უნდა კიდე სხვებიც არიან მაგრამ რადგან წყვილად იყვნენ ამებით დავიწყო და ვნახოთ ლივერპული და კარგი იყო მამარდა ერთი მომენტი ჰქონდა როცა ბელინგემი ურტყამდა ძალიან სახიფათო პოზიციიდან და ჩვენურად ითამაშა ჩვენურად ითამაშა მომენტები ბევრი ჰქონდა ლივერპულს მათ შორის სობოსლაი იყო ყველაზე ახლოს რამდენჯერმე მიზანთან ეხა ეს გააფუჭა უსაყვედუროთ მაგრამ სხვა მომენტები ისეთი იყო რომ კი არ შეუქმნეს თავად შეიქმნა არა აქაც კურტუავაც ისეთები არის არ უნდა დაუკარგოთ რა როგორც ნოიერმა ითამაშა ასევე ბაიერში ძალიან მაგრამ ის დამსახურებაც დიდია რომ პასპესაჟე ვერ გაატანა ვერ მოიგო ისე აქ კურტუა რავი სასწაულები ჩაატარა ესეც ხო მაგარი ეს არის სხვა დარტყმა იყო ეს არის მომენტი რომელსაც ეხა არავინ არაფერი არ თქვა იმიტომ რომ ამაზე ბოლოში იქნება აქ საუბარი მე გავდივარ მე რბილად რომ თქვა საუბარი არ ვიცი ერეცია ეს ხელების მოძრაობას რომ დავინახავ უკვე მაძაგძაგებს ნერვიულობას ამიტომ გადმოდით ჩემს
გადმოსული ვარ, რა ვქნა, გადმოსული ვარ, უკვე მართლა გადმოვედი, იმიტომ რომ მეც აღარ მინდა. ანალოგიურად აი ბავშვობაში რო თამაშობდი ხელში მოხვდა უკვე პენალია ესე ამ სისტემაში ვარ, შენ მხარეს, იმ სისტემაში ვარ, ვენგერის მხარეს, ყველგან ვიღაცა მყავს უკვე და შენ მომარტყი, მოგარტყი, თუ ხარ ბაჯო მოარტყი და დადე პენა შენს აიღე და შენს მოარტყი მერე ხელში. ხო, თუ ხარ ბაჯო, მე იმ პენალს გადააგდებ სტადიონის გარეთ. ის კი იმას არა, ხო, მაგრამ ნუ შემდეგს. აი ბაჯოსნაირი ფეხბურთელი იყოს ბევრი და გააფუჭოს სისტემა. აი ეს ნახე. აი ეს მაგარი ბურთია უყოთ. მაგარი. ურტუა მაგრა ითამაშეს. ხო, ამ მატჩში ესე იგი ბუნებრივია ხა მე მაინც კარგი არ არის სირცხვილი რომ შენ გულს ხომაგობდე რა. არც ამბობ სირცხვილია და თელი შენ ისე გიყვარს რეალი მე რომ გადავიდე იქ და მოედანზე ვიყო მაინც რეალისკენ იქნები ხა. კი, უნდა გამოვთქვა. ნიდერლანდელები რო არა, როგორც მამარდას ხომაგობდი, შენს გიქომაგებ. ხო, ვიცი, გაგიხარდება თუ გავიტან გოლს, მაგრამ ორს გავიტან გეგონება რომ გენდომება 5 გავგიტან. კი, რა თქმა უნდა. არა, აქ იცი რა, აქ ყველაფერი ისე დაალაგდა რომ თუ წაგება იყოს, იგი მაქსიმალურად უმტკივნეულო, იმიტომ რომ მაკალისტერმა გაიტანა და მამარდამ არ გაუშვა და მეტი ახლა სხვას მე სხვა საჩუქარს კლუბის ზაფია მას სლოტი ვერ გამიკეთებდა. მაკალისტერმა თან თავი. მაგრამ ეს კიდე ერთხელ მიუთითებს იმაზე, რომ რეალს აქვს სერიოზული პრობლემები დაცვაში. რამდენიც არ უნდა ვიძახოთ, რომ ჰიუსენი მოიყვანეს და კარგად თამაშობს თავით, ხა კარგად თავით თამაშობს, მაშინ მან აქვია. ამდენჯერ არ უნდა გიტყვა თავით, ამიტომ ყველა სტანდარტულიდან მოუგო და კულტუარ ვარ ყოფილიყო ერთი. ყველა მე მარტო ვანდერიკი ხო არ უგებს რა. აი ნახე, გაკმო ყველა. თაგერ მაგადა მე ბოლოს მაკალისტერმა მეტი ვიღა უნდა ესკნას ახლა. აი ეს ისი რა ჯერცეთ ეს ჯარიმაც აბსოლუტურად უაზრო იყო. და მე ვფიქრობ, რომ არანაკლები იყო ვიდრე ისა რა ქვია ეგეც მაკნება შევადარო. არა ნახე ხა აი უბრალოდ ფეხი ვერ მოტეხა ახლა მან თორე ის რა ქვია თითქოს იდენტური განზრახვა ცდელობა არის იგივე რა. ამას ჩარჭობილი არ ქონდა კაცები და ადვილად ამიტომ ამოიღო ხო თორე ხო უკნიდან ვარდნა ისეთივე სახიფათო. თან იმანაც ორივე ფეხი ბოლომდე ვერ მოჭიდა ასე ვთქვა. ძალიან ლამაზი გოლი კი არის. არა ხო ისეთი შეაგდო. ლივერპულს რომ მოუხდება. აქაც ისეთები გადაარჩინა და ესეც ცოტა დააკლდა კულტურას აქაც. ხო ძალიან ახლოდან იყო დარტყმული და რთულია მაგ დროს. ახლოს გავუვიდა. რეაგირება თორე. ხო, ნუ კარგი იყო ერთი მხრივ ალესანდრო არნოლდი გამოჩნდა. გავუვიდა, მაგრამ აგერ სულ გერბები უწესნეს. ხო, მანდამაინც ლივერპულში გამოიყვანა იმან რა ქვია. არა, ამაზე იმედენ საბალაბარაკობდა რომ გამოსოფლიო ჩემპიონატს გამოტოვებსო, დაიწყეს ლაპარაკი მაშინ ოქტომბერში და ორ კვირაში გამოვიდა აგერ. ეხლა დებრუინზეა იგივე ის. ეს კიდევ იყო მომენტები. ხო, არა, აქ კი გადაერჩინეს თამარ, რას მომიცე, ამ სიტუაციაში არ უნდა მიიღოს აქ ბურთი იმან. ლივერპულის ფეხბურთელმა. დაცვა არის აბსოლუტურად არეული და მოშლილი რა. არა, რამდენჯერმე მიიღეს თან გადმოვარდნებიც აიღეს, მე კიდე ფინტები აკეთეს. ახლა ჯერ ერთი ნახე დაასწრო ახლა იქ. ხო, მილიტაო ეს დარტყმა კი მოიგერია, მაგრამ იქამდე დაკარგა ფეხბურთელი რა, კულტურამ რო აიღო, მისი პერსონალური ფეხბურთელი ურტყავდა. მოკლედ აჯობა ახლა სლოტმა. არა, რატომ ახლა ამბიანსოს და აჯობა და თვითონაც 1-2 კვირა წყნარად დაიძინებს მგონი. კიდე დაეწია ლივერპული. ამას უძილობა ჭირდაო ბოლოს გავიგე და მისკენ აეროპორტისკენ გაურბოდა თვალი. მაგრამ ისიც აღსანიშნავია რომ მამარდაშვილმა რაც დადგა ლივერპულში პირველად არ გაუშვა გოლი, თუმცა იმ წინა გაშვებულ გოლებშიც მაგის ბრალის ნაკლებად იყო ასე ვთქვათ, იმიტომ რომ
ეხლა მე ვამბობდი როცა გადავიდა რომ მე თქვი თუ ალისონმა ტრავმა არ მიიღო მე თქვი შანსი არა აქვს რომ ობიექტური რეალობა ეგრე იყო რა და ეხლა ეგ როგორ თქვა ალისონის არავის ტრავმა არ მიხარია მაგრამ საჩვენოთ ასე ვთქვა რომ დადგა და ასე ვთქვათ, გაუმართლა და ნუ სერიოზულად გამოსაყენებელია. სერიოზულად გადა თავის შანსს. თავის შანსს იყენებს იქ ასტონ ვილასთანაც შვენიერი ბურთი არის. ასტონ ვილასთან იყო ჩემპიონატში რო არ გაუშვა გოლი და აქ იყო ჩემპიონთა ლიგაში რო არ გაუშვა და ნუ წარმატებას უსურვებ ყველა გულშემატკივრებს რაფიად. იცი რა, მაგან მიგოჩვია ჩვენ იმ წყალწაღებულ ვალენსიაში მიგოჩვია იმას რომ შეიძლება შეინახა იმდენჯერ ასე ქვია კარი რომ მე რო დახედავდი ხოლმე ვალენსიას მდგომარეობა სატურნიროს ხრილში გიკვირდა რომ რანაირად 11 თუ რაღაცა 12 მატჩი რანაირად მოახერხა რომ აი ამ გუნდის კარში არ გაუშვა გოლები მაგრამ დადგა რა და იცი რა მე რაღაცა შეუძახა კიდევაც 1-2 იქ ასტონ ვილასთან ორი ძალიან მაგარი ბურთი აიღო და მე ის მიხარო და ლივერპულში რო გადავიდა მე თქვი თუ ათამაშებენ ეხლა ვანდაიკი და ისეთი დაცვა ყავთ რომ კაი დაცვის ფონზე შეიძლება ბურთი საერთოდ არ მოგივიდეს ახლა მანდამაიც მაშინაერია იმასაც დაცვა და მაინდამაიც ლივერპულს მაშინაერია და ისეთ თამაშებში და ისეთ შეცდომებს უშვებდნენ და ისა მე თქვი რავი ახლა მაგრამ ნუ საბოლოოდ ვალენსიას არაფერს არ ვერჩი მაგრამ ლივერპული მაინც ლივერპულია პრემიერ ლიგაა და სხვა განზომილებაა და ეხლა რაღაცა იმას ნუ მოვთხოვთ ხო ჩემი აზრით იდეალურად შედის ნელ-ნელა ფორმაში მგონია რომ არ გაუშვებს ამ შანსს რა აქამდე არც ერთი შანსი არ გაუჩნია არ გაუშვია საიდან სადაღმოშთა მე მას ვიძახიდი რომ ლივერპულს რაღაც პერიოდი იმდენი გოლი ჰქონდა გაშვებული რომ მთელი გასული სეზონის განმავლობაში არ ჰქონდათ მაგდენი გოლი გაშვებული ერთი რამე არ უნდა დაგვაუზდეს ჩვენ რომ ეხლა არსებობს ეს მომენტი ფეხბურთში და არავინ არ თქვას ეხლა რა რომ როცა გაქვს ავტორიტეტი შენ რაღაცას პატიებენ და სხვას იმავე სიტუაციაში აკრიტიკებენ რა ხო რაც მასა ქვია ეპატიება ოკეისას არ ეპატიება ხარს ხო ხან ცნობილი ნათქვამია ხო ანუ ალისონს გაიცნეთ რა ის კრისტალ პალასმა რომ კომიუნიტი შილდსი მოუგო ვინ იდგა იმ კარში ალისონი ხო ყველა თამაში ორგოლს შეძლეს ალისონის პირველ თამაშებში ეხლა კარგი არ იყო მამრდაშვილი დააყენეს ბენიტესი იმასთან კრისტალ პალასი 3 გოლი გაუტანა იმან რა ანუ ესე არ არის რა რომ ეხლა იცი რა მე ყველაფერი გადააბრალო არა ყველაფერს არ აბრალებენ ეხლა ეგრე არა მე არ წამიკითხე უბრალოდ ვეტერანებმა გუშემატკივრები წერენ კარგად და ვეტერანებმა იცი რა თქვეს რომ განაცუდი ბიჭია და მაგრამ რატომღაც ალისონი რო იყო ეს ბურთი არ გადიოდა აი რაღაც ცოტა ესეთი ეხლა ისეთი ბურთის გაშვებაზე თქვეს რომ კაცმა ახლო კუთხიდან გაუტანა მართალი ახლო კუთხეში მაგრამ დაურტყა 2 მეტრიდან და იქ ბურთი მიდის რამის 150 კმ/სთ სიჩქარე და ის როგორ მოახდინა რეაგირება უბრალოდ რა არის იცი იქაც ეგეთი ის არის რომ ეხლა ბრაზილიის ნაკრების პირველი მეკარის ავტორიტეტი თავისთავად მოქმედებს ალისონის რომელსაც უდიდესი წვლილი აქვს ხო შეტანილი და ახლა ჩვენთანაც ახლა მე არავის არ ვაკრიტიკებ ჩემ კოლეგებს პრესაში იწერება იმან ის თქვა იმან შენ უნდა შეხედო და შენ რო ხარ ქართველი ჟურნალისტი შენ უნდა თქვა შენი ის დადო იმან რა ითამაშ თორე იქ რა ახლა იდეალურად იქაც არის ვიღაცის სუბიექტური ვიღაცის ძველი ფეხბურთელი იტყვის იმას იტყვის და მოდი ესეც ვთქვათ რომ განა ახლა ის კი არ არის რა ქსენოფობია მაგრამ ზოგი არის რა ვიღაცა მიუღე შედარებით ის არის რა ქვია და უცხოელი სპეციალისტი ექსპერტი ან რაღაცა ყველა ვინც კი რამე სფეროში რაღაცას იტყვის არ ნიშნავს ეგრევე აბსოლუტურ ჭეშმარიტებას არც ერთი ქვეყნის წარმომადგენელი ეხა გასაგებია შეიძლება რაღაც ქვეყანაში ვთქვათ ეხა ბრაზილიელმა ყავაზე უფრო კარგად გითხრას რაღაც ვიდრე სიტყვაზე ავსტრალიელმა ეგ მაგას კი არ ვამბობ მაგრამ ფეხბურთია ეს და თქვა იმ სპეციალისტმა რაღაცა არ მოგწოს აი რა ჩავარდებით ხოლმე პანიკაში მე ყველაზე ძალიან მაღიზიანებს რო ჩამოდის გუნდი სათამაშო სიტყვაზე საბერძნეთი ჩამოვიდა ფინალზე აქ და ინტერვიუ აეროპორტში თუ სადღაც დახვდე და თუნდაც ეკითხებიან რას იტყვით ხვანდელ მატჩში და იტყვის რომ ჩვენ ჩამოვიდით აქ მოსაგება და თulit რომ საქართველოს ძლიერი მეტოქე მაგრამ ჩვენ მხოლოდ მოგებაზე ვიფიქრებ და ატყდება ეს დაბოღმილი წყენის ისე რომ როგორ გაბედა მაგას ეს აბა რა უნდა თქვას ეხა უნდა თქვას ეგ მოთამაშეები აგერ მაგანწყობი ჩამოს ყველა წასაგებად მე კიდე იმ რაც შეეხება იმ სპეციალისტებს სულ ვიმეორებ კლოპი რომ გადავიდა ლივერპულის თვლა თქვა რომ პრემიერ ლიგა ნანახი არ ამაქო და
დარწმუნებული ვარ ნებისმიერი ინტერნეტ გამოცემის სულ 50 გამომწერი ყავს ისეთი სპორტული გვერდის ავტორმა პრემიერ ლიგის ყველა ტურის ყველა მიმოხილვა ნანახი აქვს და იმ კლუბს არა აქვს. ეხლა იმ კლუბს რო ეთქვა რომ შარშან იცი რა ის ჯობდა არსენალი თუ სიტი უფრო არაკომპეტენტური შეიძლება აღმოჩენილიყო ვიდრე ეს ვინც თუ ახსენე და არ არის ესე საწყენი რა ისიც არ არის უკაცრავად ბიძინა რომ აი იმა რა ხან თქვა ავტორიტეტი აგერ ბიძინა ერთ მე ვარ პირადად შემწრე ხლა კაცი ვიყავი სამ ევროპის ჩემპიონზე ორ სოფლიო ჩემპიონზე ჩემპიონთა ლიგის ფინალზეც ვარ ნამყოფი და ევროპა ლიგის და აქაც რო ჩამოდიან ეხლა ჩამოდიან თოქლიბაძის მერე მეორე ადგილზე ხო არა მე რას ვიძახია ვესწრებოდიან პრეს კონფერენციებს თან და ესე არ ჩავდიოდი მაინტერესებდა და ბიჭო ის სპეციალისტი ჟურნალისტით არაფერზე ჩვენზე მეტი აგერ ბარსელონა იყო ჩამოსული და რა კითხვებს სვავდნენ სუპერთასზე კი იქვიჯექი და კი ვიცი და არ არის ის რახან იმან თქვა არიქა ეს არის დომინანტი და წყალი არ გაუვა მე როდის მივხვდი იცი რომ ეხლა ნახევრად ხუმრობით ბუნებრივია და კიდე ნუ ამ ყუთს ნუ გამოაბამს ვიღაცა ეხლა ამას პირდაპირ მიშოვს ნუ გაიგეთ რას ვლაპარაკო მაგ პრინციპით მე მაშინ რა ქვია ხო ეხლა პელე 74 წელს ელოდებოდა შოტლანდიის და ჩემპიონობას კოლუმბიის კიდე როდის მერე კოლუმბიის 94 მე ამბობდა რომ ხო არგენტინა და შვედეთი არის ესენი რა ქვია ფავორიტები და რაღაცები ეხლა ეს ყველა ხო დროშის გამო და იმის გამო ხო არ თქვა რა ქვია ხო ესე იგი რაღაცა ნახა მოეწონა და დაინახა იმ გუნდში რაღაცა ხო მე ის არ გამართლდა ეხლა როგორ გონია ვთქვათ ეს პელე ანუ ესე ვერ ერკვეოდა ფეხბურთში რომ საერთოდ ვერ ხდებოდა რომელი ვინ არის იმაში ეხლა მოეწონა რაღაცა და ხდება ეგეთი რამე რომ ვიღაცა რაღაცა მოგეწონება მე იმაში რა ქვია ეხლა პელეს კი არ ვედრები მაგრამ მოსკოვში უყურე სარვა მარტოდ ვიყავით ჩასული დროის ატარებლად ბუნებრივია და იყო ბრაზილია უნგრეთი აი ამ ადგილიდან უფრო დაწვრილებით ხო ესე იგი უნგრეთი ბრაზილია 3-0 მოუგო უნგრეთმა ბრაზილიას გააქრო კინაღამ თამაშზე კი არ ტელევიზორში უყურე ტელევიზორში მე თუ დეტალი და ეს ხო და ის უნგრეთი ჩაიჭირა მე ვიფიქრე რომ ეს არის მსოფლიო ჩემპიონი ამაზე და ჩემპიონი არა მაგრამ მართლა ნახევარ ფინალში რომ გავიდო და აი ჩემი ვიწოლის დაბადების დღეს უყურებდით ამ იმას რა ქვია რა მაგარი იყოს ლაიოშ დეტარი 6 რალი მოუგეს თან რატო გვაჩვენეს ეს თამაში ისიც კაცმა არის ხო ხო მაშინ ესე უცნაურად ხო ხო და კარგი მოდი გადავიდეთ ჩვენ ერთი ბარსელონა ბრიუგეზე მითხარით რამე იმიტომ რომ აბსოლუტურად მოვიხიბლე რეალს არ ყავს დაცვა პრობლემები აქო და აქრო პრობლემები დავინახე მე არ ვიცი აი გუშინ ზუსტად რა ჩემი მეგობრები ვინც ეს ფეხბურთს უყურებს და პირველ უთხარი რომ მე თქვი დიდი ხანია ესე ფეხბურთით არ მისიამოვნები ამ გათამაშებაში მით უმეტეს ისეთი თან არ მოელოდები ბრიუგესგან ასე თამაში ბრიუგესზე უნდა ელოდო ხო არა სახელიდან გამომდინარე მაინც ბარსე მაგრამ აი ვიჯექი და მართლა რომ სიამოვნება მივიღე რა რაცა თქვია ძალიან ისეთი დამართული ფეხბურთი ეს სორცი ყოფილა მაგრამ ეს ბარსელონას გოლი იყო სასწაული რა არა ის ფანტასტიკური გოლია იქ რომ არა აბა ეხა უყურე რა იცი რა ხო არის ხარო ფეხბურთი გვინახავს რომ დაიწყო თამაში და შემთხვევით გაგვივარდა გავიტანეთ მე ვიდექით გაგვითანაბრეს და მე დავიშალეთ 4ჯერ გაუტანა გოლი ფრეზერე ის მე-4-ზე ვამბასტენი იძახეს რომ სუფთა გოლი არის გამოიგონა იმან არა მარტო ნუ მე ვამბასტენს მოვიყავ თქვენს ხები მოიყვანეთ არა ნუ სასწაული თამაში იყო და სულ მინდა რომ ზედმეტად ვახსენო ეგ კაცი და არბიტრაჟში შემოიყვანა ვამბასტენი ნუ აქ ერთი აღსანიშნავია არბიტრაჟში თქვენს არბიტრაჟია ეს კლასიკოში მოგება მაგრამ აი ბარსელონას რო ლევანდოვსკი და ის რაფინია რო აკლიათ აშკარად ეწყობა რა ეხლა იამალი კი მაგარ ფორმაშია და ესა მაგრამ ნუ და რავი დაცვაშიც ძალიან არადამაჯერებლად გამოიყურებია თუმცა ეს ბრიუგეს არ უკარგავს თავის არა რა თქმა უნდა ითამაშა რა ირაკლი აი შენ რა სიტყვა აი ეს მაღალი პრესინგი რასაც მე მგონი რასაც და მაღლა აწეული დაცვა მე მგონი ეს არის
ერთი მხრივ ფლიკიდან გამომდინარე გეკითხები რა. ერთი მხრივ ამას ათამაშებდა და ამ ბარსელონას რიტორი მოუგო მაგ ტაქტიკით, ხო? ბაიერნმა. ხო, აბა ბაიერნ წარმოუგო, იქაც იუეს თამაშობდა იქაც რა. ეხლა აქაც შარშან რეალს მოუგო 4ჯერ ის კლასიკოზე რო ვილაპარაკობთ 4ჯერ თუ 5ჯერ. აი ზეთიზე 4ჯერ. ირაკლის სანამ ვეთქვით ესეთ იმას მივაწვდი კიდე ჩაწოდებას. უხდება ბარსელონას ესეთი ფეხბურთი, ესეთი ავანტიურისტული. იმიტომ ჩვენ რო 90-იანებში ჯერ ხალხი რო როგორ იყო, ანა ფნელი იყო რევოლუციონერი და ბარსელონა არ იყო ესეთი პოპულარული გუნდი, ხა დამეთანხმებით, ხო, სანამ არ ლიგა არ მოიგო და კროიფი არ მოვიდა და მე ეს თელი ამ ვარსკვლავებიდეს და გახსოვს ჩვენი კიბერვიზიაში უყურებდით და ესე გუნდ შეეძლო 5-0 მოიგო რეალისტვის ან ვიღაცისთვის და მე სარაგოსა მოუგებდა 6-3-ს. იმიტომ რომ ისეთ ფეხბურთს თამაშობდა მაშინაც რომ გახსნილი რა ან დაგანგრევ ან ხო გამივა ეს ბურთები და ვეღარ გადავარჩენ თამაში და მაგას შეგვაყვარა ჩვენ მაშინ ბარსელონა. რა თქმა უნდა მე ჩემი აზრით საერთოდ არ მიყვარს სტადიონზე აქვე მაგას ტაქტიკური ფეხბურთი რა. ჩემთვის უინტერესოა როგორც მაყურებლისთვის ამის ყურება, ხო, რომ გათვლილია შახმატის დაფას რო ეძახიან, რომ აი იმან და მწვრთნელების ისა რომ აი მეორე ტაიმში მწვრთნელმა აღაცა და ამ დროს ანგარიში მთავრდება 1-0 ზონები კარგად ჩაკეტა ან 1-0 მთავრდება ან 0-0 მთავრდება და რაღაცა თუ ვიღაცამ ინდივიდუალურად არ გაიბრწყინა არაფერი არ ხდება ხოლმე. ზუსტადაც რომ ჩემი აზრით მაყურებლისთვის ეგ უინტერესო ფეხბურთი არის და აი ზუსტად მაღალი დაცვა, ამოსული, რისკზე წასული, შორს გაკეთებული პასი, რაღაცა ვიღაცამ თავის თავზე აიღო. ეხლა იამალი ჩემი აზრით ფანტასტიკური ფეხბურთელია არა აზია საუბარმა. თუ არა აუბა მხარი ხოლმე. მარტო იამალი. აი ხა თუნდაც რეალთან ეხა კლასიკოში, ხო? მარტო ვერაფერი ვერ შექმნა. კი. ჩემი აზრით იმ თამაში რატომღაც ვერ აუბეს. მხარი და ეს ცდილობდა თვითონ რაღაცას, მაგრამ მარტო აი ეხლა არ იყო მარტო იამალი, თუნდაც აი ეს ბურთი, ხო? სასაული ბურთია, მაგრამ იქამდე ამაში ამ გოლში ხო საოცარი იამალი, მაგრამ ის გატანება ქმნის მაგას ვამბობ, რა შეუქმნეს ის ბონი და ამანაც მარტო ეხა ეს არ არის ის რა ქვია, რომ მარტო გაიტანოს ყოველთვის ყველგან და ყველაფერი მოიგოს. ან პედრიც რუაგლიაც ძალიან დიდი ძალა. ხო და სენსაცია არის ხოლმე მაშინ როცა არის შემთხვევითი გოლი გავა და რაღაცა და ვერ ის ვეღარ დაკაჩავს, არ გაუმართებს. ეხლა მე მახსოვს 92 წელს თითქმის გამოცხადებული იყო რომ ბრაზილია უნდა გამختارიყო მსოფლიო ჩემპიონი და იმის მერე ბევრად ძლიერი გუნდებით შეიძლება ყოლიათ, მაგრამ ისეთი ფეხბურთი და ისეთი სანახაობრივი ბევრს აღარ უთამაშია როგორიც იყო, მაგრამ ხო, მე გავარდა, მაგრამ ეხა იტალიასთან თამაში გამახსენდა, რომ ფავორიტი იყო ბრაზილია, იმიტომ რომ იტალია ძლივს გავიდა საშინელი ჯგუფიდან, მაგრამ იმ თამაში სენსაცია როგორ უნდა დაარქვა. რამდენჯერაც გაუთანაბრა, წავიდა და ეგრევე გაუტანა როსი და მოუგო. მეოთხე არ ჩაუთვალეს და პენალტი არ მიცეს. კი, ხო და ნუ ბოლოს კი ძოფას გადაარჩინა გვახსოვს, მაგრამ რა ვსაუბრობ, იცი რომ ძოფა გადაარჩინა, ძოფა სხვა გუნდიდან მოვიდა, მე 12 ფეხბურთელი ხო არ იყო. არა, იტალია მიუხედავად იმისა, მე როგორც ბრაზილიის გუნდში ვაღიარებ, რომ ახლა ის თამაში იტალიამ სასწაული ფეხბურთია ჩვენა რა. პერესი ახლა ისე არც ერთი გოლი არ იყო პერესის ბრალი, მაგ თამაში ახლა რა ვიცი. ვალდერ პერეს გამოყვა ეგიბიჟი, იმიტომ რომ ბალმა გაუტარა ცენტრიდან და არგენტინასთან ნახე რა ბურთები აიღო ვალდერ პერესს. საბჭოთა კავშირთან კარგად ითამაშა, იქ კარგად ითამაშა და ამასთან რა ქვია იტალიასთან ნუ ვერცეთ ვერ აიღებდა. არა, რა თქმა უნდა, არც ერთ რა თქმა მეორე გოლი თავით იყო. მან იყო დაცვის შეცდომა ის ფეხით გაუტარა ცხვირწი. ხო, ქუსლით რო აკეთებდა, ჩაუწერა გავიდა. თანამედროვე ფეხბურთი სენსაცია, სიტყვა საერთოდ აღარაფერი აღარ არის სენსაცია, ჩემი აზრით. კარაბაკი ეგერ თამაშობს და რომელ ადგილზე არის და ჩელსის სახში როგორ ეთამაშა, ხო? აბა. და ანუ სიტყვაზე ახლა საერთოდ არ არის გასაკვირი რომ ბრიუგე ბარსელონას ესე ითამაშენა აჩვენა და აღარ მიმაჩნია, აღარაფერი სენსაცია და აღარ მიმაჩნია, იმიტომ რომ დღეს ახლა ვინც ბევრ ფულს დახარჯავს და კარგად მოინდომებს, კარგად მენეჯმენტს დაალაგებს, კარგ გუნდს გააკეთებს. უფრო მეცაც გეტყვი, ბევრი ფული რო არა აქვს და კარგ მენეჯმენტს გააკეთებს, ეგერ ბოდოგლიმტი აიღე, ისიც კარგად შედის და შემოდის სადაც საჭირო და არ გავიგრძება, ეხლა ხო რო წავიდეს და ბაიერნმა წააგოს
ხო, შემდეგი თამაში საერთოდ არ გამიკვირდება რა, აღარ არის ეს ისე რომ ეს ადრე იყო ეგ მაშინ იყო სენსაცია რომ როგორ კაცო როგორ წააგო სიტყვაზე ბრაზილიამ როგორ შეიძლება წააგოს უნგრეთთან ხო ეს მაშინ იყო სენსაცია და იშვიათი იყო ასე არ ხდებოდა თორე ჩემი თანამედროვე ფეხბურთი საერთოდ აღარ მიკვირს არავის არც მოგება და არც 17 წლამდე ერთ-ერთი ქართველი კლუბების კი სამწუხაროდ დავჭი ჩვენ ესე ტრადიციული ესე არა რაშია საქმე ესე ხა აგერ 17 წლამდელთან სოფლიო ჩემპიონატი მიდის ვენესუელა მოუგო 3-0 ინგლისი ხო ვენესუელა რომელშიც კალათბურთი და ბეისბოლი უფრო პოპულარული იყო და არის დღემდე ვიდრე ფეხბურთი მაგრამ რაღაცა ცოტა ნავთობდოლარები მაროკომ ჩადესიკა ფინალი მოუგო მაროკომ არგენტინა ის ფინალში გავიდა ეს არგენტინა გემენზა იზოლებული სოფლიოზე უზბეკეთი ხო გავიდა კი გავიდა უზბეკეთი გავიდა მოიცადეთ თქვენი საყვარელი გუნდები სადებანი აბოვერდე საერთოდ სეზარი ევრატი ვიცოდით კუნძულზე კალათბურთშიც იყო სოფლიო ჩემპიონატი და ფეხბურთშიც გავიდა ეხლა სოფლიო ხო ანუ სპორტში უკვე სწორი მენეჯმენტი და სწორი დაგეგმა და სწორი ვარჯიშები განაპირობებს შედეგებს და არ გვიკვირს ფულით საჭიროა ამაზეც არ არის ხა სადაო იმიტომ რომ მე მახსოვს დონეცკის შახტარის პრეზიდენტი რენატ ახმეტოვი იყო და შეიძლება ეხლაც არის არ ვიცი ეხლაც ეგ არის კი ხო მოკლედ ჯგუფში ვერ შევიდა თუ რაღაც და უთხრეს რომ 25 მილიონი დახარჯეო შენო და ალბათო გულს აიცრუებო ნანახი მაქვს ეხ შეიძლება ეხაც მოიძებნოს და ალბათ გულს აიცრუებო იმიტომ რომ ამდენი ფული დახარჯე და შედეგი არ არის და არაო ესო მაფიქრებინებს იმას რომ გაიცათ 50-ია დასახარჯო შედეგი მქონდესო და UEFA-ს თასი აიღო და გააკეთა იმ პერიოდში ეხა შეიძლება სხვა მოაჯობს არ იმ პერიოდში ეს დონეცკის არენა დონბას არენა ითვლებოდა ევროპაში საუკეთესო ძალიან მაგარი სტადიონია. ბაზაზე ნამყოფი ვარ, იმაზეც ნამყოფი ვარ. ბაზა არის ფანტასტიკური იყო, ეხლა არ ვიცი რა არის და ის რა ქვია, სტადიონიც იყო ფანტასტიკური. იმ ბაზაზე წარმოვიდგე ხა ფრანგები რა კაპრიზნი ტიპები არიან და ევროპის ჩემპიონატზე თამაშიც ფრანგები ცხოვრობდნენ მაგათ ბაზაზე და ემზადებოდნენ ის ესპანეთთან მეოთხე ფინალის წინ რა და მაგას საერთო ჯამში ახმეტოვს რომ დათვალეს რა მილიარდზე მეტი აქვს დახარჯული იმ წლების განმავლობაში რომ დაიწყო სადღაც 96-17 წლიდან სანამ UEFA და დღემდე ინახავს იმ გუნდს რა მაგი იხდის იმის ფულს იქ რო ქირაობენ სადაც ატარებენ პოლონეთში თუ იმაში და სულ საზღვარგარეთ არიან ხან თურქეთში ვარჯიშობენ ხან იმაში და დღემდე ნუ ეხლა არაკლია ფული და არ შეშვებია ასე ვთქვათ რა გუნდს ხო ეხლა ეს იმიტომ მოვყევი რომ თანხებით საჭიროა თქვა ამას გაუსვი ხაზი თუმცა თანხების გარეშე საჭირო არ არის ხო ეხლა თანხები მარტო თანხები ვერ მოიგებს თამაშს თუ სწორი მენეჯმენტი და ყარაბაღი ჩელსიო ხო ეხლა მე და ლუკას მივყავდა და 25 მილიონი ყარაბაღის ბიუჯეტი და მილიარდია ჩელსის ანუ ეხლა ამ ხელა სხვაობაა წარმოიდგინე ხო და მოშიპოც არ ამგონია რომ უფრო მეტი იყოს ფეხბურთელები როგორ ბაქოში ვიდრე ლონდონში როგორმე ეხა იქ თუმცა ყარაბაღმა წინა გათამაშებებშიც ხო გახსოვთ ატლეტიკო დატოვა ჯგუფში ორივე თამაში ფრე თამაშა იქაც და ამადრიდშიც და იმაშიც რა ნუ სტაბილურად მოდის და თქვა აი ყარაბაღს რო საუბრობენ ზუსტად მომიწია მაშინ 96-17 წელი იყო რო იწყებოდა ეგ პროექტი რა აზერბაიჯანში ვიყავი ბაქოში და დავესწარი მაგათ თამაშსაც ეს ტოფი ბახრამოვის სტადიონზე და მაშინ გამოვარდნენ ფინეთის ჰიკთან თუ იმასთან UEFA-ს თასზე და აი მაშინ იწ მაგრამ იმის მერე კი არ გაჩერებულა ესა ნუ გასაგებია ეს სახელმწიფო პროექტი იყო და სანამ ეგ კონფლიქტი ახლა კი მოგვარდა მაგრამ ნუ იქნება ეს ყარაბაღი და პირიქით უფრო და უფრო ეზდებოდა დაფინანსება რა და ნუ ახლა ავიდნენ რაღაც იმამდე ეს წვრთნელიც ახლა შვენიერი წვრთნელია ვერ იტყვის ვერავინ რომ იგივე კახაცხადაძეს არაერთხელ უთქვამს რომ ეს გურბანს ხომ მუშაობს ახლა აზერბაიჯანში და აქებდა რომ ძალიან კაი წვრთნელია მაღალი დონის სპეციალისტია და არის უკვე 15 წელია თუ რაღაცა და შეუცვლელად და კი არა ნახე შარშან ეხა ჩვენ ის კი გვახსოვს რა ქვია რომ ლევერკუზენთან ძალიან დაძაბული თამაშები ქონდა 4 ქონდა და იქამდე დიდი ანგარიშთაც მოუგო მაგრამ ნუ უკვე რაზე ლაპარაკი შარშან არ ყავდა ეს ბრაზილიელები შენ თქვი ეს სოციალში არ ყავდა ბრაზილიელები ნახა რა სკაუტინგიც კარგად მუშაობს ხო რა მაკლია ნახა
მაგლია ვიღაცა ესეთი ტიპის. წავიდა ბრაზილიაში პოვა ამ შემთხვევაში შეიძლება ეპოვნა სადღაცა იმაში ხო, ნუ სადღაცა სხვაგან იპოვიდა ბოლო-ბოლო. ანუ მიხვდა რა ჭირდებოდა. იპოვა, მოიყვანა და ეს სადაც აკიხედავთ რა. კარგი, City Dortmund-ი გვაქვს კიდე. ჩვენ რამდენიმე თამაში გვაქვს მაგ მომზადებული და მე ასევე ველოდებით არბიტრაჟს მოუთმელად, მაგრამ აქ ფოდენი რა კარგად ორი ერთნაირი აი ესეთი ბილიარდის სიზუსტით გაუშვა. ხო, არა, კარგი ფეხბურთელი. ინგლისში ხა ყავს ბევრი ძალიან მაღალი დონის ფეხბურთელი და არ ვიცი, მე ვფიქრობ, რომ სოფლიო ჩემპიონატზეც კარგი გუნდი ეყოლებათ ხა. ეს შესარჩევი ქვეჯგუფების მიხედვით ყოველთვის გადიან გოლს არ უშვებენ ყველა თამაში იგებენ ყოველთვის ნომერ პირველი ფავორიტები არიან და მე ვიღაცა სლოვაკეთიან ისლანდია ვიღაც გამოუწყება და გამოაგდეს ავიცი ეს დაწყევლა იმან ხო ან დამაის რეალი ვერ დაწყევლა ვერავინ და იგებს სულ ამ ლიგას და ეგრე არ არის ხა სხვათა შორის ამ ფონზე გასაკვირი იყო საუთგეიტის ასეთი კრიტიკა არაფერი მიღწევა არ ქონდა გუნდს და ორჯერ ევროპის ჩემპიონატის ფინალში გაიყვანა მსოფლიო ჩემპიონატზე მესამე ადგილი ააღებინა საერთოდ რო არ დაესიზვრებოდათ და რა ვიცი ახლა სულ ისეთი კრიტიკა იყო რომ გაუშვით გასაკვირია რა მოვიდა დაშლილი გუნდი ჩაიბარა მართლა ისეთი რომ აი იქიდან ისლანდიასთან გავარდნილი და ირაკლი ჰალანდზე რას მეტყვი ვიცით ახლა რომ ძალიან მაგარია ყველაფერი მაგრამ აი მე ვთქვი ეგეთი წინადადება მარტო ფიზიკური მონაცემები არ არის მისი დამსახურება თამაში იცის იმიტომ იხსნება შრომელი არის ჩემი დაბეჭდილებით ძალიან მუშაობს თავის თავზე აი ეს დაბეჭდილება მექნება რა იმიტომ რომ უმატებს ჩემი აზრით იმიტომ არ იყო ესეთი ძლიერი ესეთი ტექნიკაც რა ჩემი პირადი შეხედულებით გონია რომ ძალიან მოუმატა ამ ადამიანს ანუ იან კოლერი არ არის ეგრო აი ამოვიდოდა და მარტო მაღალი იყო თავზე თუ მოარტყამდი ბურთს და მელოტი ქონდა თავი კარგად ჩანდა ხო და ეს არ არის ეგრე რა არა ბურთის დაკვირებული ვარ უფრო ძლიერად მიდის თან აი თქვენ გიყვართ ხოლმე ჰალანდი ჯერ მშიერია აი თქვენ როგორც იძახეთ ხოლმე მშიერია ჰალანდი ჯერ რა და აი ძალიან მონდომებულია ჯერ არა აქვს მიღებული ის რისთვისაც იბრძვის და აი ბოლომდე იხარჯება იცი რა რისი კითხვა მინდა ორივეს მინდა კითხოთ როგორ ფიქრობთ ნუ რასაც უყურებთ შედეგები თლათ ესე სტაბილური არ არის მაგრამ ხო არ პოულობს ისევ თავის ახალ გუნდს გვარდიოლა ანუ შემადგენლობას გულისხმობ რა შემადგენლობით ეხა კარგი ჰალანდი ეგერ იქ დონარუმა დააყენა კარში ანუ კარი ჩაკეტა ხო ის უზბეკის რაღაცა ძირითადად აღარ ხედავ ახლა ესეთ სიხშირით იქ მაშინ რა ოკეი ხო ეს ჩერკი მოიყვანა ეგერ გოლის გაიტანა ეგ ბიჭი ძალიან მომწონდა კი ძალიან კაი ხო და ეს გვარდიოლიც თავისი ნახო ეგ გვარდიოლი იმიტომ მოიყვანა რომ გვარი გავსწრე სხვა გვარი რო ყოფილიყო არ მოიყვანა რა თქმა უნდა ახლა გვარდიოლა არის უდიდესი სპეციალისტი ძალიან დიდ პატივცემ და შენ რო იყო ახლა და კომენტატორების მიღება იყოს და ვიღაც ბარათელი რომ მოვიდეს და ეგრევე მიგვახებენ რა თქმა უნდა სინჯების გარეშე არა მე სამსებ საკმარისი ვარ მე აქ მას გვარდიოლა სრული ნდობა აქვს სიტიში და ხელს არაფერი არ შეუშლის ახალი გუნდის აწყობაში და ნელ-ნელა ისე იქნება ის სიტი იმიტომ რომ ახლა პრობლემა არ აქვს ნებისმიერ ფეხბურთელის მოყვანა შეუძლია და ახლა გასაგებია რომ სულ ერთი და იგივე შემადგენლობთ ვიღაცამ თავი მოჭამა ყოთ გაუშვა ახალი მოიყვანა და სხვასთან ეს იმაზე გადაყავს ხო რელსებზე ხა ეს აღარ არის უფორვარდო თამაში ხო გამოწავიდა გამოაცხადა კი მე რაღაცა ესეთი დააყოლა რომ არ ვიცი ის უკვე ხება თუ არ არის ესო მესის და რონალდოს დონეზეა უკვე მოndo ამისთვის 20 წელიწადი ასევე უნდა გააგრძელოს თამაშიო და ახლა მაგი არ ვიცი რა ნიშნავს ეს არა იგივე ჰოლანდის ყოველთვის ყველა გუნდში და ყველაფერში ხო არ გაგიმართლებს არა მარტო გუნდში ცხოვრებაში წესია ხო ეხლა
ამ ადამიანს შუალედებში ბევრგან არ გაუმართლა, ბევრგან ვერ დაალაგა, არანაკლებ ტიტულოვანი და მნიშვნელოვანი გუნდების სათავეში იყო, ხო? თუნდაც აგერ ბაიერნი რო გავიხსენო და ამის ხელში ბაიერნი მე საერთოდ არ მომწონდა. მაგრამ ეხლა რასაც უყურებ, ხო, გეთანხმები ბატონო ბიძინა თქვენს მოზაზრებას, რომ ალბათ რაღაცა იპოვა ამ გუნდში თამაშობს რა. შენი შედარება ხა შენაც თქვი რომ ეხლა კი მესი და რონალდო არის ოღონდ ჯერ 25 წელი კარგად ითამაშოსო ბესტის ისინი მიყვარს ხოლმე ფრაზები და გასკოინი შეადარეს რა და თქვენი აზრით გავთო გასკოინიო და ავიციო რა გითხრაო ეხლა თამაშითო ცოტა შეიძლება მაგრამ ჯერ რომ მაგანო 7 მის სოფლიოსთან ღამე გაატაროსო და მერე დამელაპარაკეთ მაქსაკეთხო მე მგონი დაახლოებით იგივე გასკოინზე რა თქვა ისი მაგარი მაგის ეგეცხო გასკოინზე მაგის IQ ზურგზე რო ნომერი აწერია იმას შეესაბამება ის უფრო ადვილი იყო რომ გასკოინი დაწეოდა ბესტ ვიდრე 25 წელი ამარეხა ეგრე თუ ითამაშა და ჰოლანდი გახდა პირველი ფეხბურთელი სამი სხვადასხვა გუნდის მაისურით ზედიზედ ჩემპიონთა ლიგაში გაიტანა ზედიზედ 5 თამაში რა და აი ჩემპიონთა ლიგის საუკეთესო ბომბარდირი ხოა ერთადერთია ვისაც უფრო ნაკლები თამაში აქვს ჩატარებული ვიდრე გოლი გატანილი რა 52 თამაში აქვს ჩემპიონთა ლიგაში 54 გოლი გატანილი რა და ეგეც თავისთავად მისფერე მეგონი კეინია პირველზე მე მგონი ჰოლანდი არის მეორეზე ხო მაგრამ რამოდენიმეა პრინციპში ეგ ერთი არ არის 5 გოლით რამოდენიმე ერთი არ არის ეხა იცი რა ჩვენ გვაქვს აიაქსი გალათასარაი და ბენფიკა ლევერკუზენზე მე ხა დროს უყურებ თან და მოდი ბენფიკა ლევერკუზენზე პირიქით იმიტომ რომ მე უნდა გაჩვენოთ ის შენი თამაში თუ კიდევ არა ის სასაული თამაში იყო ის ჩვენი ახსენება ის ვაჩვენოთ კი ბატონო არ გვიდა აიაქსი მოხსნეს ის წვრილი და მოუგო გალათასარაიმ და ოსიმენმა ავაჩვენოთ რა აი თუ მე იპოვა თავისი ადგილი ოსიმენმა იპოვა არა ამიტომაც ხა არა ლაშას არ დაგაძრენიებს იმიტომ რომ მეც მაქვს პრეტენზიები ხო ორი ხაბია არ ძინავს ამას ველოდები და მეც რაღაც კითხვა მაქვს მაინტერესებს იმაში როა ცისფერთებში როა აი ამ გუნს რაჭის ლაშა ცისფერთებში რო აუხსნია რომ აქო ის მოტოციკლით რომ მოვა ის ფედერაციის პრეზიდენტი ალბერტ ჩაჩანიძე და რომ იმას ისევს და არა ესო არაფერს შოში არ არისო აქო მიწის ქვეშა ბიძგებიაო და რო დაწყნარდება და ამას დაემშვიდობებიან და ოთახში შევა და ბათქაში ჩამოიყება და ოხის ალბერტ ჩაჩანიძე სად არის წავიდა უკვე რო იკითხე ეგრე არ ჩენ აგვიხსნის დაიწყება თამაში საჯი რაღაც ისურვებს დადეს და სად არის რა გუშინ მეუბნებოდა არ წახვიდეო მეთქი მეძინება უნდა არა არ წახვიდე ორჯერ მოარტყა ძელს ამ ბენფიკამ თითქოს უპირატესობა ქონდა ის პავლიზის არა დიდი უპირატესობა ქონდა სამი კიდე წააგო უბრალოდ უპირატესობა არის კარგად ჯობდა რა ბენფიკას აშკარად კრიზისი აქვს და ვერ გეტყვი რომ ლევერკუზენი ესე თამაშობდა რომ თავის შანს ელოდა არაფერს არ ელოდა წალეკილი ლევერკუზენი ის რაც გააკეთა ჩაბი ალონსოს სკელში დამთავრდა იმის გამეორება ეხლა და გამეორება კი არა მიახლოებაც კი წარმოუდგენელია ასკოფენი გოლებში ბატონებო ოსიმენია დაწინაურებული ხო და 6 გოლით ოსიმენი ჰალანდი კეინი ხო 5-5-ებია აი ოსიმენმა იპოვა თავისი ადგილი თქო მე ვიძახი აი მისი გუნდი არის გაგიდა მაგრა თამაშობდა და მაგას ლივერპულს არ მოუგო თუ რა ლივერპულსაც მოუგო და ჰეტრიკი გააკეთა ახლა და ძალიან მაგარ ფორმაშია ნუ გასაკვირია რომ იმ ფორმაში რაც ნაპოლიში იყო კიდე უკეთეს გუნდში რომ ნუ გასაგებია იქ ლაურენტისთან მოუვიდა ისა და მერე იმან საერთოდ მაგრამ ნუ იმასა ვის არ მოუვიდა ის მე აქ უფრო მომწონს ვიდრე ნაპოლიში ოსიმენი აქ რა არის წინა სეზონშიც ხო იყო მაგრამ სულ წასვლაზე ეჭირა თვალი და ეხლა კარგი კონტრაქტი დაუდეს დაწყნარდა დამშვიდდა წინა სეზონშიც რა 30 გოლი შეაგდო თითქმის რა საუკეთესო ბომბარდირი იყო და იგივე ეხლა მაშინ ხო იყო საუბარი მანჩესტერს უნდაო და რავი ეხლა მანჩესტერმა ისეთი ხალხი წაიყვანა რავი ოსიმენის წაყვანა რა გაუჭირდათ ეხლა
ხო არის ხოლმე ერთი გუნდის ფეხბურთელები რო არიან, რომ აი იმ გუნდში კი, მენდიეტა. არის თუნდაც შევჩენკო რო ვთქვა, ხო? როგორც კი წავიდა ჩემპიონატში. კიევის დინამოშიც კარგია. კიევის დინამოში კი, არა, ცალსახად ორი აზრი არა. მილანიდან რო წავიდა მილანიდან რო წავიდა გულის ხმე რა, ხა ჩელსიში ჩელსიში შევჩენკო გახსოვთ რამე? არა. მენდიეტა ხო იახტაზე მახსოვს აბრამოვიჩის. მენდიეტა რაც ვალენსიაში იყო, ლაციოში რო გადავიდა, იმის რა მეათედიც არ იყო. ეგ კუპერმა თქვა რომ მე უთხარიო რომ ეს მეტი მაკდონალდსზე თამაშებელი არის, სანამ ფულს იძლევიან გაყიდეთ. მანახე რა ეს ბენფიკა. აი მოდი ჩავრთოთ ეს არის 95 ხო? 94-ის არის რა ქვია. ჩვენ უყურეთ ამას, რატო აი სპეციალურად ხო არ დაუჯდებოდით ამ თამაშის საყურებლად? იბეროზე იყო გათიშვილი, ეთერში არ იყო? მე მგონი, ხო და იქ ვიყავი. არა, იყო. ეს ვიღაცა მიყავდა, კი, ეს ჩვენ უყურებდით ამას და იქ ვიღაცას მიყავდა ხე თვალიას და იმას აქ გიგას ან ალეკოს. მე შენ გეგელია უყურებდით ამას. არა, ეს ჯერ კიდევ გეგელია ხარ, ლევერკუზენის თამაში წაიყვანდა და დაждდებოდა. არიჯდა. ხო მე გამიკვირდა ეგ რომ მოყვა მეცე მე უთხარი. მგონია რომ კლინსტრომი არიჯდა, იმიტომ რომ მის ბაიერნის თამაში ჰქონდა ის იმაზე პირველი მორჩა 1-1 მოკლე და განმეორებითი მატჩი იყო. შუსტერი უკვე ბებერია დაცვის. გეგელია აზრენებს იმაზე იმის თავზე რა ქვია მაშინ. კოსტადინომა რო გოლი გაიტანა მაშინ აძვრა და მე დამახტა მე. მე მგონი იმის მერე მაწუხებს ერთხელ. ეს დაუიწყარი მატჩი იყო. არა, 4-4, საოცარი თამაშია. თავის შუსტერი, ეს შუსტერი თან შეხედა. ვახოს ხო რაღაც ისეთი აბსურდული კომაგობის სტილი ქონდა. მაგის გუნდი რო გაუშვებდა ერთ გოლს, გერმანული, კარგია ხა დაიმუხტებიან ბიჭები და 4-ს გაიტანა. მეორეს უფ, აი ეგ მინდოდა ხა. 2-0 კარგია და იძახა და კი მორჩა 4-4-ია. აგარი თამაში იყო იმ პერიოდში ეს იყო. ეს არის თასების ფლობელთა თასი. და თითქოს გავიდა ლევერკუზენი, თითქოს, მაგრამ მე კურკომა გაიტანა, ხო მეორე? კი. კირსტენია რა. კირსტენია. აგა როგორ იყო კირსტენის და შუსტერის გოლებით იგებდა 2-0-ს. მე აბელშავიერმა და ჟოო პინტომ და კარსტენ რამელოვი და კულკომა ანუ 2-0-დან 3-2 გაუხადა ბენფიკამ. მე კირსტენმა გაათანაბრა რაც ნახეთ ახლა. ეხლა იქნება ხაპალის გოლი და მე კულკოვი. აი, ეგრე კულკოვი. ხაპალი იყო უბრალოდ. 4-4, საოცარი თამაში იყო რა. არტურ ჟორჟი იყო ეხა. გამოჩნდა კიდევაც ეხვეოდენ და გავიდა ბენფიკა. ერთსაც გეტყვით რომ მარტო გიგა არ დაბადებულა დღეს, ეს არის რა ქვია. ლუიჯი რივას დაბადების დღეა და მოგვიმზადა სიუჟეტი ჯიჯი რივაზე 44 წლის 7 ნოემბერს დაიბადა ის. ნაკრებში 65-დან 74-მდე, კალიარიში 62-დან 76-მდე თამაშობდა, ევროპის 68 წლის ჩემპიონია და იქ ფინალში გოლიც გაიტანა. 70 წელს მუნდიალის ფინალისტი და ნახევარფინალში გახსოვთ გერმანიასთან ლამაზი გოლი გაიტანა ძალიან. ნაკრებში 42 მატჩი 35 გოლი, რახან გოლიადორებს ვლაპარაკობდით და შენ აღნიშნე წინა გადაცემაში რომ მივიწყებულ ხალხს გაგახსენებთო, აგერ არის. სკვადრა აზურას ყველაზე შედეგიანი ფეხბურთელია დღემდე, ნახეთ მისი გოლები. კალიარისთან ერთად მოიგო სკუდეტო, კალიარის არ დასიზმრებია ამხელა წარმატება. ტურინის იუვენტუსი ეპატიჟებოდა, მაგრამ ბოლომდე დარჩა კალიარიში. 2006 წელს ნაკრების სასწავლო შტაბში იყო, როცა მსოფლიო ჩემპიონები გახდნენ. და აი შარშან 22 იანვარს გარდაიცვალა. ძალიან მაგარი ფორვარდი. ესეთი ფეხბურთელები, ესეთი ვარსკვლავები, რა თქმა უნდა, ამშვენებენ სპორტის სამსახიობოზე, იმიტომაც დამებადა იდეა იყვნენ ფეხბურთელები გოლის მანქანები იყვნენ, ხო და ეხა ვიღაცები, რა თქმა უნდა, სულ არის მეხსიერებაში, მაგრამ ზოგი დავიწყებულია და მე მინდა მაგალითად აი ჟან-პიერ პაპენი ვინმე სახსოვს, ეხა მე აღარ გამიგია ბოლო დროს და არის იყო ყველა თამაში გოლი გაქონდა სასაუბრო შემდეგში უნდა ვაჩვენოთ, გარი ლინეკერი უნდა ვაჩვენეთ, ის რო იყო, რა ქვია
პორტოში რო იყო კაცო ჟარდელი მარიო ჟარდელი. მარიო ჟარდელი. ჯარიმებს ოქროს და ბრილიანტის და ყველანაირი 50 გოლი დაქონდა პორტუგალიის ჩემპიონატში. არა, არის გასახსენებელი. ამიდიას, იმიტომ რომ ხშირად მაქვს ხოლმე ჩემთან უმცროს კოლეგებთან საუბარი. ახლა და აი არის ის ხალხმა რაღაც ისეთ ფეხბურთელზე რო იტყვი როგორ იცი ისეც დაიჭერენ რომ აი ნუ ახლა გერდ მიულერი ვამბასტენი და ის ახლა ყველამ რო იცის ბატისტუტა და ეს ვისაც ხშირად ახსენებენ ხო გასაგებია მაგრამ იყვნენ ისეთები რა თქმა უნდა როგორ არის პაოლო როსი მაგალითად რა ვიცი მე იგივე ჟარდელი რო ახსენე კაცი სადაც ავიდა არ ვიცხე მაგრამ ისე არ არის დაფასე ოქროს ბურთიც აქვს ამდენი გოლია შეხება აი ახლა საოცარი მატჩი იყო ეს 1-1 და მე დამატებითში 4-3 ესეთი იყო ჯიჯირიო რომელიც გავახსენა გოჩა გაჭარავა მან მოგვიმზადა ეს სიუჟეტი შოთიკო ზიზიგურთან ერთად და მადლობა ამისთვის სიტყვა თქვენ გადავდივართ არბიტრაჟზე ეხლა გაპარული ყოფილიყო არა ხო არა ეგ ესე ყველა ხო არ უყურებს იმას სოცხალს ეხლა და იმაში რა ქვია ლევანი რაღაცა ხდება ეხლა და ანუ მორიგიესა და სად არის ლაშა ეს ხერის სად არის ლაშა მოვიდეს ეხლა აქ და მითხრას ამაზე რა ხდება რაც და მოზის ესა SMS იმაზე ტელეფონზე რა ლაშა წერს რომ ტაქსმა მომეკითხა და შენ გამიზახეო. გამიზახე საათზე სიგნალები ჩამოდი გიბარებენ. იმაში რო არის, ხო? რომან თურქია გიბარეს რაიონში. მოკლედ ნახოთ, იმიტომ რომ ლაშა გასაგებია ეს ყველაფერი ხან შენ ამართლებ, ხან თვითონ იმართლებენ თავს და ყველაფერი, მაგრამ ფაქტია რომ რაღაც ზედმეტობაში გადავედით რა უკვე რა, აი იმის იქით აღარ არის რა, რასაც უნდა იმას აკეთებენ რა. ხო, რავი, რისი ბრალი ახლა რა გითხრათ, მაგრამ მომენტებს გავყვეთ და მე სალაპარაკო ვექნება ლივერპული, რეალი. აუ პირდაპირ მაგით დავიწყეთ. პირდაპირ. ძიმი არტილერია. აი იმან ცოტა გვიან ვის დაიწყო? თუ როგორ იყო? აჰა. იუბილარმა. აქ ეხლა ჩვენ ხო ცოცხალზე ვართ და ნუ ჯარიმა რო დანიშნა ბიზნეს ეგრევე უთხარ ეს პენალტია მეთქი იმიტომ რომ ხელი აშკარაა და შიგნით მე როგორც დავინახე შიგნით არის თქო მაგრამ ხო იცი უნდა დაიცვა იქ რეალს ყავს გულშემატკივარი კი ვარ ლივერპულს ყავს იმას ისა რატო წინთ არ ვიცი მე ეს რაკურსები არ მოგვეწონა მე არის ფეხზე ხედავთ ასხლეთ ასვი აი მე იქნება დააბრმავდი და ფეხიდან ასხლეთ წერია ყველგან ფეხიდან შენ კომენტარებში უცხოურ კომენტარებში წერია ფეხიდან ასხლეთ მე ვერ ხედავ აქ სულ მახსენდება ხოლმე გაგახსენებ კუკურელიას ხელზე რო იძახდნენ რომ აი ჩამოშვებული აწეული დაწეული მე რაღაც მომენტი იყო ხა კარგად არ მახსოვს არა თამაშგარი არ იყო მე ის არის და ბოლოს მივიდნენ პენალტამდე ხო ნუ ბოლოს ბოდიში მოიხადეს ბოლოს ბოდიში იხდიან. თავიდანვე ვიტყვი რომ იყო პენალტი და ვარმაც ჩათვალალო აქ იყო პენალტი. აი ეგ მინდა რომ თქვა. ანუ იქაც ეხლა საჯები არიან და არანაკლები ვიდრე ეს კოვაჩია რა. იქაც სპეციალისტები არიან, რომლებიც ამას უყურებენ და ეხლა არ ვიცი ეხლა აქ რომც ყოფილიყო დაუშვათ ახლა რო იძახიან ასხლეტა ჯერსეთი არ არის ასხლეტა არ არის ასხლეტებსაც გაჩვენებთ მე აი რა შედის ასხლეტაში დაუშვათ იმაზეც ვისაუბრებ აი პერეზე თუ გაუხახურე ეგ ასხლეტა არ არის ხედა პენალტია რა აი ეს მან თავარი რა არის ლაშა მე მაყურებელს კიდევ ერთხელ მინდა აუხსნა ლაშა რაც მოვიდა ჩვენთან სხვა თვალით დავიწყეთ ამის ყურება ის ნიუანსები რო გავიგეთ ის წესები რო გავიგეთ იქ შიდა სამზარეულოდან რაღაცები გავიგეთ სხვა თვალით დავიწყეთ ყურება და უკვე მე აი შიგნით ვერ მომატყუებენ იმ თავიანთი რაღაც ვერ დამაბოლებენ რა მით უმეტეს არასდროს არ დავბოლებენ ეხა უყურე მალავდაო ხელს ხო ეს უნდა არა ეგე უნდა თუ სხვა რამე უნდა ისო ვარმა რატო დაუძახაო იცი ზოგი ან კამათში ან იმაში მოდი ნახე რამე ხო არ არის სხვაო რამე ხო არის სხვაზე ვარი ვერ უძახის ხო ვარი უძახის რა შემთხვევაში იცი რომ ან გოლი იყო არ იყო ან წითელი ბარათი იყო არ იყო ან პენალტი იყო არ იყო ეხა აქ ამარო დანიშნა ჯარიმა ვარს რომ ეფიქრა რომ ხელი არ არის
ეგ მაგის გამო ვერ დაუძახებდა რომ მოდი აქ ესე ჯარიმა დანიშნე ხელი არ არის ვარმა დაუძახა პირიქით შენ რო ჯარიმა დანიშნე ეგ არის პენალტი და მოიყვანა იმიტომ რომ ნახე ხელი თამაში არის საჯარიმოში ისევე როგორც საქართველოს ესპანეთზე მოხდა პენალტი იმან ჯარიმა რო დანიშნა დაუძახა ვარმა პენალტიაო და აქეთ იმას აკნეს ხო ნუ ეხლა ვარი რაში ერთება ვიცი თან მითითება რომ კატეგორიულად არ უნდა ეთანხმებოდე არბიტრის გადაწყვეტილებას აი თუ ესეა დაუშვათ ფიქრობ რომ შეიძლება აი 50-50 ჩვენც გქონია მომენტი რომ ვერ გვითქვავს რომ ნუ არბიტრის გადაწყვეტია და ამ შემთხვევაში ვარს არ აქვს უფლება რომ არ ეძახის კატეგორიულად განსხვავებული აზრი აქვს ვარის მსაჯებს ამიტომ უძახიან ეკრანთან ეს იმას ნიშნავს რომ იქ ყველა თვლიდა რომ აქ არის პენა ჯარიმაზე ყველამ ვიცით რომ არავინ არ დაუძახებდა რა ჯარიმი არ არის მაგიგა მეორე ყვითელი არის არ არის ამაზეც არანაირი დაძახება არ იქნება ხო მოდი ვთქვათ საჯმა რატო ჩათვალა რომ ეს არ არის პენალტი ეს შენ რა ვერსია გაქვს თუ თქვით ხო არ გვეტყვიან არაფერი აა ნუ ხო არ ვიცი სიმართლე გითხრა აი კიდე იქამდე მივდივართ რომ ბევრ ქვეყანაში არის უკვე იმის პრაქტიკა რომ არბიტრებს უწევთ ახსნა ხმამაღლა ურთავენ მიკროფონს და მთელ სტადიონს ესმის რა გადაწყვეტილება მიიღო ხო ეს ატომღაც ჯერჯერობით UEFA ამაზე თავს იკავებს მეორე არის რომ სამხრეთ ამერიკას უვაქებთ ხოლმე იქაც არის პრობლემები მაგრამ გახსნილია ამ ხრივ რა მაგრამ დღეს ჩვენ გვეწოდინებოდა ინტერნეტ სივრცეში რომ კოვაჩს და ვარის ოთახ შორის რა საუბარი იყო და ის მე რომ მისვავთ ეხა კითხვას რომ რატომ არ დაანიშნა გვეწოდინებოდა რომ იმან უთხრა რომ ეს არის პენალტი და კოვაჩმა უთხრა არა იცი რა არ არის პენალტი ამიტომ და ან დავეთანხმებით ან არა ეს მეორე საკითხი ყოველ შემთხვევაში ეხა რატომ არ დანიშნა ჩემთვის რთული ალბათ მოტყუდა არის რა რაში აი რისით თქმა მინდა იცი რომ აი რომ დავაკვირდეთ ეს ხელი ესე ხო ორი ხელი აქვს ნუ ამ ხელზე ლაპარაკი არც იქნებოდა ეს ხელი მე ბურთი რომ მოხვდა ესეთ მოძრაობას აკეთებს რა და ბევრი ამაზე ტყუდება როგორც გულშემატკივარი ასევე მსაჯიც იმიტომ რომ ბურთის ზალა გონია რომ ბურთი რო ხდება ხო არ იცირლებდა და ირიდებდა და შემთხვევით ხომ არ ამიტომ რაღაც რა სისულელია როგორც ხელბურთის მეკარე დამერწმუნეთ გეუბნებით რომ თუ ხელი ბურთზე წასულ ხარ ხელით ასაღებად და არ გაგიმაგერებია ზედმეტად ან პირიქით იქით არ მიგირტყია ხო სწორი მოძრაობის დროსაც როცა არ გინდა რომ ბურთი იქით წავიდეს იმ ხელს მაინც წაგაცლის ისეთი სიძლიერით მოდის და შესაბამისად ეგ ხელის გაწევა კი არის ბურთმა წაგიყოლა ხელიანად და ამ შემთხვევაში ძალიან ახლო მანძილი იყო და ძლიერი დარტყმული იყო რაც ფავორია ანუ რატომ არის დაუშვათ ხო გარდა იმ მარტივი ახსნისა რომ კარში მიდის ხელი და პენალტია მაგის გარდაც ახსნა ხო აქვს დაუშვათ რატომ არის ხო ეს ძალიან მარტივი ახსნაა რომ კარში დავარტყი მოხდა ხელში არ მაინტერესებს როგორც მიზინა ამბობს პენალტია ნებისმიერ იმიტომ არ აქტიურობს ხო წყარად არის იცის რომ პენალტია ამას უმატებთ კიდევ რა ეს ხელი აი წესში არის რომ ხელით ფეხბურთელი თუ არაბუნებრივ ანუ თავის ხეულს ადიდებს ხო რას ნიშნავს თუ ხელი ანუ არის ხეულის პროექცია ხო ეს ხელი ესე რომ აქვს პროექციის გარეთ არის და დარტყმას რო უფარებ დაახლოებით მეკარესავით ამაშობ რა. ბუნებრივ მდგომარეობაში ესე დავიჭერ მე თუ, ესე დავიჭერ. აი ეს აი რასაც გეკითხები. ფრაზა მითხარი რას ნიშნავს ბუნებრივ მდგომარეობაში ხელი? ანუ არის ხა როგორ არის ესეთი ახსნა აქვს ამას ესებში რომ დავუშვათ ფეხბურთელი რო გარბის აი მირბის ხო? აი გარბის ფეხბურთელი რა. ესე ხო არ გარბის. როგორ არა დილივე გოჩამაჩაიძე და ლომბარდო ეგრე გარბოდნენ. ნუ ესე არც ერთი ფეხბურთელი ესე არის სელაპი და ის. ანუ რაღაცნაირად გარბის რა და ამ სირბილში შეიძლება ფეხბურთელები ვთქვი ვინმე ახლა რაღაცა არის. ამ სირბილში შეიძლება რაღაცნაირად შემთხვევით მოხდეს, მაგრამ ეხა ეს სხვა ეპიზოდია რა, როცა არის დარტყმა ფეხბურთელი ხედავს ამ დარტყმას, ანუ პირდაპირ ცხვირწინ არის ეს დარტყმა და აკეთებს ესეთ რეაქციას. ეხლა
თავს იცავდა ნიშნავს რა იცი რომ ეს სახეზე აი პროექციაში მაქვს და ან სახეზე ვიფარებ ესეთ ან ტანზე რო ესპანეთთან ერთ-ერთი მართლაც არ ვაღიარებ ტანზე თუ მაქვს აფარებული და აი აქ თუ მოხდება ან მან როგორ არის ბუნებრივი მდგომარეობა ვიღაცა მიმტკიცებდა კიდე რომ ისო გადახტაო ბურძეო და აბო ხელებაკრული ხო ვერ გადახტებოდაო სერხიო რამოსი რამდენჯერ მახსოვს რომ ხელები უკან მქონდა და ეგრე წვებოდა ხოლმე არ გახსოვთ ეხლა ეგეთი რა ერთითაც გამოვიდა თავით აბარა იმან მარკინიოსმა როგორ გამოიტანა ეხლა მარკინიოსი გადარჩა გაძევება გოლი რო გავიგა კი ხო ნუ აი ამაზე არის სულ დავა და სულ იქნება და მთავარი რაც არის ეხლა ჩვენ ცოტა უფრო გამოსტილი კოლეგები გვეუბნებოდნენ ეხლა არის გადაწყვეტილება უნდა მიიღო ხო ან აქეთ ან შუაში ვერ მიიღებ ამ გადაწყვეტილებას დადებ პენალს ამ სიტუაციაში და შეიძლება 100-დან 1 კაცი გამოჩნდეს რომელმაც გითხრას რომ ნუ რაღაც შეიძლება ან შეიძლება ის ერთიც არ აღმოჩნდეს და არდებ ამას და 99 გეჩხუბება შექსპერიდან უნდა მოიყვანოს აზეპიროები რაღაცა ქვია და 2 კვირა თავი იმართო და მაინც ვერავის ვერ და იმ 100-დან 95 თუ 5 გადმოიბირე მაქსიმუმ და დანარჩენი მაინც პენალს გეტყვის რომ პენალი ამ გასაგები გადაწყვეტილება ეს დაენიშნა პენალი კაცის შვილი ხვის საუბარი ყველაზე მისაგები და გასაგები გადაწყვეტილება იყო აქ პენალტი. ამას ვამბობ ხა რაც არ უნდა ისაუბრო ზედმეტ ფილოსოფოსობა არ უნდა. ბელინგემის უხეშობა, რომელსაც მე შევადარებთ მეორე უხეშობას. ხო, ჩემი აზრით ეს არის რა ქვია რა, განზრახვა არ იგივე. ეს არის გასაძევებელი ჩემი აზრით. კი, გეთანხმები ლევან, მეც კი და უკრიდან განზრახ წავიდა. ნახოთ განმეორებიდან ნიუანსებიც ნახოთ რა, ეხლა სევათაც არა, ფეხის მოსატეხად რომ მიდიან რა ხანდახან. ეხლა რო გადარჩა და ფეხი არ მოტყდა, ამიტომ მედალი მივცეთ თუ რა. ეგ ინდულიგენცია არ არის რა, გასაძევებელია 100%-იანი. აბსოლუტურად იგივე ვარ. ხო, ზუსტად იცოდა რომ ბურთს ვეღარ მიწვდებოდა. კი, კაცო და ფეხში. უბრალოდ აქ გაუმართლა იმას რა. ხო, აი ხა აი მეორეც შევადაროთ ის რთულის ანახავია PSG ბაიერნის და მე ამ ორივე ეპიზოდს ერთადერთიანად ვისაუბრებ. არა, ჩავთოთ ეგ. ის ჩვენ რომ ნახეთ ეგრევე ყვითელი გვაჩვენეს, არც ვიცოდით ლაივში ვიყავით თუ ამის გამო მოგვიყვანეს, ეხაც არ ვიცი. მაგრამ თქვით ეგრევე მე და ბიძინამ რომ რაც უნდა ლაპარაკი ეხა რომ ეს ამას ნახავენ და გააგდებენ ეგრევე. ზუსტად ანალოგიურად მე რო უყურებდი მე თქვი ეს გასაწითლია. კი ბატონო. პირის ბიჭი რა დღეში ჩააგდო რა უნდა გოლი გააქვს თუ რა შეიძლება. დავიწყოთ არ უნდა იყადრო ეგეთი რამე აი ეს ფეხბურთელი მე არა სულ რო ის გახდეს აი გურთი რო წაართვა ამაზე გადაირია აი გურთი რა მოხდა მე საგრა წაართვა ასეთი რომ კი ბატონო ნაჯახით გამოეკიდა კი მაგრამ აბსოლუტურად ორი ერთნაირი ვარდნა ვნახეთ ერთი დასრულდა ნუ ეს ორი ფეხით უჭერდა რა იგივეა ისიც უჭერდა კი უბრალოდ იმან ამოაცალა გადარჩა რა ბოლომდე ვერ მოასწრო ხო ის ჩარჩა ხო ეხლა ერთიანად რო შევაფასოთ ეს ორი ეპიზოდი ხო გასაგებია რომ ჰაკიმს არ გაუმართლა ამ შემთხვევაში მაგრამ სასჯელი ხო იგივე უნდა ყოფილიყო რა განსხვავება რა თქმა უნდა ჯუდ ბელინგემი რო ამიტომ არ გავაძეოთ ხა იმას ფეხი რო არ მოტყდა ამიტომ შერჩა აქაც სხვათა შორის ცოტა დიდი პაუზის შემდეგ მიიღეს ძალიან ბევრჯერ დაახლოებით როგორი ის იყო იცი სიტუაცია რომ ამასაც გვეუბნებოდნენ რომ ხანდახან შეიძლება ვერ აღიქვაო უხეშობის ხარისხი და აიღე პაუზა ანუ არ გვაჩქარებდე ჩვენ რომ გინდა თუ არა ხა მივარდი შენ ამას და არიქა ბარათებით რაღაცა დააწყვეტილება მიიღე სირბილში იმასაც გვეუბნებოდნენ რომ ყვითელსაც ნუ იჩქარებ შეხედე დაზიანების ხარისხი ექიმი ჩემო რა არსად არ გეჩქარება და მე დამნაშავე ვინც იქნება ის ან გააძევებ ან დატოვებ სუ თავიდან რომ დაიწყო უკნიდან უხეშობებზე ბარათები ეს ყველას გაუკვირდა აი დაიწყო სუ თავიდან ხო მარადონას როგორ ურტყავდნენ ყველა ფეხბურთელმა თქვა რომ აუ მოიცა ეხა უკნიდან ჯერ თან თქვეს რომ უკნიდან უხეშობა იქნება ყვითელი მერე თქვეს რომ იცი რა უკნიდან უხეშობა აი ესე ტყუპი ფეხით მოარტყავს არ მოარტყავს ყველას რატომღაც ყველას გონია რომ აი შენ რასაც ამ ყველას გონია დღემდე რომ თუ ესე კაცობით არ ჩაარტყა უკნიდან
მაშინ წითელი არ არის და აი ესეთი ტრავმებიც არის და ნახეთ ხო სამაგალითოდ რომ აი ესეთი ტრავმა იმიტომ აი ბელინგემის როგორ გადარჩა ეგ მიკვირს რა გაძევებას და მაშინ ყავდათ მოწვეული UEFA-ში სპეციალურად ტრავმატოლოგი ექიმები ან რატომ მივიდნენ ისეთი ის გამოიწვია მან რომ რა არის ხა ნუ ვარდნაში აღარ ვითამაშოთ რა ვქნათ ვარდნაში უკნი დამჭირდება თორე თუ გვერდზე მყავს ფეხს გაუწევ ხო ანუ პატკატებს ასაც ვეძახით ახლა მთელი გუნდების ფილოსოფია დაცვაში თამაში იყო მაგაზე აწყობილი ჩაცურებებით და ხო იმან ხაზი გაუსვა ამას რომ აი ზუსტად ესეთი მომენტზე თქვა რა მარტო ჩარტყმა არ არისო აქ აი ეს ჩაკეტვები როცა ფეხბურთელი გარბის საშინელი ტრავმაა უბრალოდ აი ეს ფეხი რო აქ ახილევსი უწყდებათო პირდაპირ აი ეს ფეხს ახედა რომ დააწვე უბრალოდ რომ დააწვე ჩარტყმაც კი არა აი უზრემოდა რომ დააწვე ეს ახილე ქუსი და შენ ახალი დადგმული გაქვს ჩარჭობილია არ გასრიალდება გამო სირბილი ძალა მატულობს რა ეხლა როგორც მანქანები რო ეხლა ერთმანეთს ოჯახები ორივე სიჩქარე ერთმანეთს მრავლდება ხო თუ ემატება როგორც არის რა მივიდნენ აქამდე და რაღაცა მიივიწყეს რა და არის ეს გაძევებები ანუ მაინც ახლა ფეხი უნდა მოტყდეს კაც რომ როგორც კი მე თქვენს როგორც კი არ ვიცით ხომ საჯებს მითითება აქო როგორც კი ეს ორი ფეხით ადამიანი ეს გადახტება და უხეშობა ჩაიდენს პირდაპირ გავაძევებთ და დამთავრდება ვიღაცებმა მიივიწყეს მაგრამ ეს იმას არნიშნავს რომ წესებში არ არის კი ბატონო სლავია არსენალი პენალტი ეს ხო? ხო. მე ნახე, რა პენალტებს არნიშნავენ და რა პენალტებს ეს ის არის. რო გააუქმეს, ხო პენალტი? ახალგაზრდა ბახრამო. მე რო ვთქვი, ბახრამოვი არ არის ინგლისთან თამაში დასანიშნი, მაგრამ ეს აზერბაიჯანელის საჯი. ხო. იზინა, განა ვერ ხედავ რომ სლავიას ფეხბურთელმა ჩაარტყა ფეხი. მაგრამ სლავიას ფეხბურთელმა რო ჩაარტყა ეს თავდასხმელია შეტევაში იმან აუწია ფეხის სახესთან ნახე ხო აქ არის ვინ მე ესე უყურებ ვინ არღვევს არა ეს მე ეს ურტყავს ვინ თამაშობს მე არა ის თამაშობს დარღვევით ხო მაგას ვიძახი ხა ეს რო ურტყავს აი კლასიკური ჩვენ რო ნაკლატკა როგორი კონტაქტია აი ნათამაშები აქვს და გაშლილი ფეხით როცა მივდივარ წინ მანდაც ესეა რა შენ თამაშობ ბურთზე ეს არის პენალტი ეს თამაშობს კაცი მე გიხვედრებ ფეხს და კონტაქტი როგორი ჩანს იცი რომ მე დახვედრებული მაქვს და შენ მირტყავ ანუ შენ ხარ დამნაშავე თუ მე ხო არა ამ დროს შენ ტეხავ ფეხს კაც რა ზემოდან ეგარი ნაკლატკა რა ის გაშლილი ფეხით არ ვიცი ბურთს ურტყავს და ეს გაშლილი ფეხს ამყარებს ეს არის პენალტი თან მეორეც ეჯახება და მე გამიკვირდა რატო გააუქმა და მე რა მოგწერე გახსოვს იმიტომ ახალგაზრდა არბიტრია ეხა დააწინაურეს და ნიდერლანდელები იყვნენ ვარზე მოვიკითხე ეგეც და ცოტა ეთყობა რომ დაუძახეს ეხა იმდენი აი ეს არ არის ხა მარცინიაკი და ვიღაც რომ ვარზე კი დამიძახეს მაგრამ მე ჩემ გააცვეთილებას არა მე ეს პენალტი იყო 100% გეძახმე დადებული რატო გააუქმა ვერტები ჩვენ ხშირად ცოტა იმის ნეხის ქვეშ აღმოჩნდა მე რა სად მივდივარ ნახე ის კი არ მიკვირს თან მეორეც ეჯახება ამ აზერბაიჯანელმა რატო გააუქმა კი არ მიკვირს კაცო მე მიკვირს იმ ვარმა რატო გადაათქმევინა ვარ რატო ვარი ვერ მიხვდა რომ ეს პენალტია ხო და მე ნიდერლანდელები ხო გითხარი ნიდერლანდებში როგორ მსაჯობენ ხო იცი უნდა მოკლა კაცო ჯარიმის ეგ არ არის პენალტი იმათ ჯარიმა არა ნიდერლანდების ჩემპიონში აი მოთავშოს PSV პენალტი არის 7 ჯარიმა და 7 ჯარიმა არის და 8 ყვითელი ანუ თუ ყვითელი 2 ყვითელს არ იმსახურებს ისეთ ჯარიმას არ დებენ რა ხო ჯარიმა თუ მეცე ბარათია ეგრევე ხო და აი ჩავეძიე რა ამას მეთქი რა რატომ გადათქვა ეხა ხო აშკარად ცელი ზრალია პენალტია ეს ახლა რა თქმა უნდა ფილოსოფია მას კი ბატონო თან იმ ხელაზე აწევ ბრიუგე ბარსა ეს მეოთხე გოლი ხო რა თქმა უნდა და შენ არბიტრაჟში ისეთი კაცი შემოიყვანე თავის არგუმენტს არა მე სხვათა შორის რეპორტაჟის დროს თქვი რომ თვა დარწმუნებული არა ვარ რომ კი გისმენდით რა თქმა უნდა და შესნის ეხა დააკვირდით ამ ეპიზოდს განმეორებით და შესნის მარცხენა ფეხის მოძრაობას. აი ახლოდა რა გვექნება აქედანაც. ისე ცუდად მოიქცა რომ უნდა ჩაეთვალათ ეს. და ბოლო ის ანუ შესნის აი ამ ბურთზე აი მარცხენა ფეხი ნახე? მოატყუა და ნახე რა შვება?
ხო, ანუ იქ ფეხის გაწევის აზრი, აი რაღა იყო მთელი, ანუ რა იყო იცი შესნის არ გამოუვიდა რა ჩაფიქრებული ქონდა. აი მოაწყვა მიხვდა რომ ეს ახლა ადგება და ნახე გაგზელება ნახე იჭერს პირიქით რომ არ გამიქცეს. თვითონ უშლის და აკეთებს. არა ეს გოლია რა. ბურთი მაგისი აღარ არის. აღარ არის მიხვდა რომ მეო აი მე ხა ეს ისე ჩამისრიალ და გამოცდილები დაწამაქცია. ყველას და რაღაცნაირად უნდა გამოვედო ან დავიჭირო რა რომ ბურთი აღარ წავიდა. ფეხი მივადო ტანი ხო რაღაცნაირად ამ ორთაბრძოლაში იქნებ დავიჭირო რომ ბურთი აღარ მიმასროს და რა ვიცი ჩასათვლელი იყო. მაშინ ვეთქვი რომ მეთქვი გოლია ხა ჩესნი ანალოგი ქართულში არ არსებობს მაგრამ პაციბის გაკეთება რომ დაიწყო საგიარიმოში ის მიხვდა რასაც აკეთებდა და გამოაცალა ბურთი რა ახლა რა ხაზე 3-3-ზე ბოლო წუთზე ამის გაკეთება შეიძლება ამას იგით არ იკადრება მე რა დააბრალო რომ მე სავარაფია რეალის სასარგებლოდ ადაბრალება კიდე იქნება. არა, იმიტომ რა შესაქმეცი? გაიხსენ ახლა. ანუ იმას რა ვქია, დონარუმაზე ბენზემასის არ იყო ჯარიმა და ეს არის ჯარიმა? ხო. არა, ნუ თან ახლა ტეილორისგან დავიკვირდა. ჯარიმასთან ახლოსაც არ იყო, აი საერთოდ არაფერი არ არ შეხებია კაცმა ბურზე გაუკრა და ამან დაიწყო მე პირიქით იმას ცდა რომ რაღაცნაირად სიტუაცია გამოსულიყო რა. ხო, არ შეხებია და ხელითაც ცდილობდა პირიქით დაეჭირა. ხელით, ფეხით, ყველაფრით. მარსელი ატალანტა. ოჰოჰოჰო. ეს მე აღმოვაჩინე ეს მომენტი. ხო, ამაზე რა ვიცი ხა 10 ბალიანიდან ეს ჯერ ეს გოლია. ეს არის თამაშგარი. აი, თამაშგარზე. ეს არის ხო თამაშგარი ხო. რატომ არ ჩათვალეს ეს გოლი? ვაშასგან დიდი შეფასება მივიღე. ნახე ხა აი. ბევრი ამას ვერ შეაჩერა. ნახე, აი უყურე აი აქ ამბობენ რომ თამაშგარიაო და მიცეს თამაშგარი, მაგრამ ამის მერე ნახე რა ხდება. აღარ არის თამაშგარი და იქ შეხება. თან ამხელა პაუზა, ანუ ეს მეორე ფაზაა. ეხლა რა შევადარებ, იცი რომ მარტივი გასაგები იყოს. ჩვენ ხშირად ვნახულობთ კომბინაციებში რას, რომ არის თამაშგარეში ფორვარდი. ხო. და იღებს გადაცემას სხვა. ეს სხვა წამოიღებს მერე და იმ თამაშგარეში ადრე მყოფს სხვა ძლევს სხვას და გადის გოლი, ხო და მაგას ჩვენ რო გოლი გაგვიტანეს ესპანეთმა კი ბატონო მაგას ეს რომ ეგ იყო მეორე ფაზა გასაგებია ეს დიდი ხანია მაგას ეს გაგვიჩერეს და ეს გვაჩვენეს ჯერ ამდენი ხანი მოფიქრეთ ეს ეხა ხო ეხებია მეგორი ორივე შეეხო ეს აღარ არის იმის მერე თამაშგარეში წავიდა 8 პასი გაკეთდა ეს უნდა შეხებოდა ახლა იქ ის არც ერთი იცი რა თამაშგარეში ორივე ხსნიდა ცველის და ის მაგას ვამბობ და არაფერ შუაში არ იყო ახლა მანთან ისა რომ ერთი фаза დამთავრდა და დაიწყო საერთოდ ახალი фаза და ის ახლა ხო არ გამოეთიშება და გოლი ხო არ გაუტანე ეგრევე გუთი მიიღო ცენტრში მაშინ რა გამოდის იცი რომ შეტევი დასაწყისში თუ არ თამაშგარეში მაშინ რომ გავიდე ცოტა ხან დამთავრდა შეტევა გუნდებს კომბინაციები აქვს სპეციალურად კაც ტოვებენ თამაშგარეში პას სხვა საძლევი რომ მე ამაზე ჩააწუდეს არის ეგრევე ეს იყოს იმ ხელა სისულელე იყო რომ ვერ მივხვდი რატომ ხო და თან რას ვამბობ იცი რომ ასხლეტის დროს დაუშვათ რას ვიძახი პირდაპირ დაუშვათ სხვასთან მიდიოდა გადაცემა აისხლიტა და იმ თამაშგარეში მყოფთან მივიდა რჩება გავიგეთ მაგრამ ეს ახლა სხვა არის რა ეს ასხლეტი არ იყო თამაში სხვაგან ჩაეშვა აბსოლუტურად ამან მოასწრო ამოსვლა და იქ თავის თანაგუნდელმა წაარტყა იმ ბურთზე და უკვე სწორ პოზიციაში მიიღო. იქთან ძველთან ორთაბრძოლა იყო, რაღაც მოვლენა განვითარდა და სხვა შეტევა დაიწყო საერთოდ. ანუ ამის მდგომარეობა აფსაიდშია თუ არა იმ შეხებიდან უნდა განისაზღვროს. რა თქმა უნდა. ბატონო და აქ ეხლა მეორეზე არის ეს არის თავარი ეგ რეალზე უარესი რამე დაემართა. ცოტა უხერხული კითხვა რო დავსვა ხო შეიძლება. არსებობს რაიმე შანსი რომ ვივარაუდოთ რომ მიკერძოებულობა შეიძლება იყოს თუნდაც იმ ვარის ოთახში ან ძალიან დიდი უცოდინრობა ხო ან სიმპათიები თქვა და რაღაცა მე სულ ეგეთის დამეშლებამ შევა ხოლმე ესეთ მომენტებში რომ თუნდაც ის ბელინგემი რო დაიცვეს და გინდაც ეს მომენტი ეს რო არ იცოდნენ ხო არ შეიძლება ხო გინდაც ის შესნის სულ მიჩნდება ესეთი შეხედულება რომ რავი იცი ადრე მაგალითად ადრე არბიტრი რაღაცა შეცდომას რო დაუშვებდა
მაინც იყო აი ისე ძლიერი გუნდის და ფავორიტის ფაქტორი ალბათ ავტორიტეტი ფავორიტის ავტორიტეტი მაგრამ ეხლა ლივერპული და რეალი არა ზოგადად შენ ხო კონკრეტულ ერთ კონკრეტულ მაგალითს არ კითხულობ არა ამბობ ზოგადად ხო ზოგადად მე ვფიქრობ რომ ავტორიტეტი ფავორიტის ყოველთვის მოქმედებს მაგრამ ეხლა როცა ორი ეს არის რა ქვია ორი ძლიერი ლივერპული რეალია ხო ნუ მან და შეიძლება მასვინძელი არ ვიცი ახლა ნუ აი მე ერთ გეტყვი ბრუგეს და ბარსელონას მაგრამ ამ შემთხვევაში მასვინძელი არ არის არა სხვა რამეს გეუბნები უყურე ეგ რასაც ამბობს ბიძინე მართალი აი თქვა რეალი ოსასუნა და შევიდა რეალის ფეხბურთელი საჯარიმოში და წაიქცა და მოქმედებს ავტორიტეტი და დავდე პენალტი რა ეგ ადრე წინა ცხოვრებაში ეხა მე რო ეს იმოქმედა ავტორიტეტი ეს წამიერად მოხდა ხო და ეხა ამის მერე რომ დაჯდა ის კაცი ტელევიზორში 27 რაკურსი 15 წუთი უყურა ეს ავტორიტეტისგან გამოწვეული ნაუცბათები ეფექტი ხო აღარ არის სიგონებაზე ეს მერე უკვე არის დანაშაულია აფექტის მდგომარეობა გასულია ასე საჯირო ადამიანია ჯერ ეგეც არ მჯეროდა მე ხა სხვა გაგებით ვამბობ არა ნაწილობრივ მაგრამ არა იმიტომ უშვებ შეცდომას რომ ადამიანი აი ადამიანობის განსაზღვრელად შეცდომა რო იყო მოყვანილი ეგ არ მჯეროდა კარგი ადამიანი ვიცი სხვა კარგი თვისებებით აი იცი რა შეცდომებს უშვებს ესე იგი ადამიანია ეგ არა მაგრამ კარგი მაინც მივიღე ბოლოს რომ საჯი ადამიანია და შეიძლება შეცდომა მოუვიდეს მაგრამ ის არ არის ადამიანი იქ ზევით ვიძის იმაში რა ქვია ჯიხურში უყურებს ამას ყველაფერს და კიდე არღებულობს სწორ გადაწყვეტილებას ის არ არის ადამიანი ხა ის ამდენი მილიარდი კაცი ფეხბურთს უყურებს ამხელა ბიზნესია, ყველა ტელევიზორი ჩართულია, ლიგა, ასეთი გუნდები, რეალი, ლივერპული, ვიღაცები თამაშობენ და შენ იქ ტელევიზორთან ნანახიმაზე რაღაცას იმას შვები, ნაცარს მაყრი თვალებში რაღაცა ადამიანი ხარ. ხო, ისე უცოდინრობის მომენტები მე ან რაღაცის მომენტები უფრო მგონია მინიმუმამდეა აქ დაშვება. აი რა თქმა აი ხა თამაშგარის ორი შემთხვევა გვაქვს, ხო, როცა თამაშგარში ადამიანი ვერ დაინახეს. ანუ გავლეს ისა ნუ ეს შეიძლება ტექნიკურმა ჯგუფმა დაუშვა შესაძლოა არა როგორც ხო ხედავთ თავი აქ ადამიანი ანუ კაცი არის აქ დაუშვეს ხაზი იმ სამხრეთ ამერიკაში განსაკუთრებით რა აი სეროპორტენიო ვიღაცა იყო რა ბრაზილიური რომელსაც ვუყურე კაცი დგას ეს აი აქ ხაზი გავლეს ამ კაცის აქეთ ეს კაცი შიგნით დგას იქ გავლეს არა რა თქმა უნდა ეს არ არის ანუ ეს დატოვეს მეორევე იუვენტუსის რა ნიშნავ გადაიღებინა აბაკა შორსი ცოტა შორსი დგა ხა იქ ეროვნული დავებით ის ცოტა შორსი დგა არა რაკურსი აჩვენეს აქეთა მხარე არ ჩანდა შეიძლება არ იცია თამაშგარი რა არის ხო არ ვიცი ხა ანუ ამ კაცს ეპატიება ხა შენი აი ის მეორე ხო ეს ბოლო რა მე ვთვლი რომ ეს არის აი სასწაული რა აი არ ვიცი მე აი რა არის აქ ობამეიანგი ამბურძე მიდის ასწრებს კაცს თან გააჩერებულია ფეხბურთელი კაცმა ფეხით ვერ გააჩერა და გააჩერა ხელი კი არა ეს ხომ სასაცილოა და მე რამე გაუტარა გოლი და ერთ გუნდს უნდა მოეგო და მეორე მოიგო არა იცი რა ამას მაინც უნდა მოეგო ის ხო ჩაუთვალე შენ ის ხო ჩაუთვალე ეს კაცი არის ჩვენთან ვინც იმსაჯე ლუქსემბურგს გაუკეთე ის რაც ახლა უნდა გაეკეთებინა აკაც იმასაც ხო არ ჩაუთვალე და ჩვენ მოგცა პენალტი წითელი მეორე აღარ გააკეთე იდამე საგზური გამოგიწერა ბილეთები აგვიღო კი შეიძლება ნახე რა ხდება რა ხო აი აკა ამაზე ეს რა ასხლეტა არის გაიწორა ბურთი კი ვერ ანუ ფეხით ვერ გააჩერა მაგდგომარეობაში ხელის მაგდგომარეობაში ბუნებრივი ყოფა არის ქართულს როც ეკობს კაცი იმიტომ რომ ფეხბურთს რო თამაშობს იქ არ უნდა კონდეს ეხლა აი ნახე რა ის მორბის ბურთის წასართია არა ეს უბთაჯარიმა ნუ ძალიან ბევრი ის იყო რითი გაამართლეს მითი რა ვიცი ვინ გაამართლა ჯერ არც ვიცი გაამართლეს რომ ანუ ხელი არის გაშლილი ამაზე ცალკე წერია ხოლმე ვენერა არის ხელი როცა არის გაშლილი აი ესე ანუ ხარ ზემოთ იქ არ შეიძლება იყოს შემთხვევით ხელი იმიტომ რომ დაიწყეს მაიმუნობა ფეხბურთელებმა რომ თქვეს რომ იცი რა თუ მოწინააღმდეგის
სხეულთან ახლოს გაგხელი შემთხვევითია და კი ბატონო და დამცველება დაიწყეს მაღალ ბურთზე თავდასხმასთან. მიუთან ესე ხელს და ხო ვეღარ ურტყავ. ნუ მე ადრე არ ნიშნავდი და მე მივხვდი და არსენალის მეგბურთო თავი დაარტყა ხელი რო ქონდა პენალტი მისცა. მაგალითად მე მცველი რო ვარ მაღალ ბურთზე თავთან ერთად გავწევდა. თავით მოვირტყავ მე ხელში. ამ პირიქით რაღაცა მოხდება, ხო? აი ეს რო არ მოხდარიყო შეიტანეს ეს რო გაშლილი ხელი როცა არის მორჩა შემთხვევითო და ასხლეტას რაც შეეხება ასხლეტაში ის კი არის გულისხმება რომ მე ავკენწვევდა ხელში მოვირტყა მარჯვენა ფეხიდან გაშლილი ფეხიდან აქ მარცხენა ხელში მოვირტყა მეტრანახევარია სხვაობა რა მანძილზე რა მოკლე მანძილზე და რა ასხლეტაზე ლაპარაკი ხო სხვისი დარტყმულიც კი არა ჩემი მიღებული ხო ის ასხლეტები არის რომ აი ახლოდან გირტყავს და რაღაცა ხელიც იქვე გაგდა ნუ შემთხვევით იმაში გაუაძლევად მოგხდა ბურთში უცბად ხელზე აგორდა რა გაწევას გავიგეთ ტექნიკა არ იყო რომ ბურთი დაემუშავებინა და მიხვდა ამას და ხელით აბსოლუტურად შეგრებულა დააჭერა მე ეს მგონია ხო რთულია დააჯერო ეხლა კიდევ განახეთ რა განზრახარ გააკეთა მაგრამ მე ვფიქრობ რომ განზრახად რომს არ გაეკეთებია და შემთხვევით არ გავიგე განზრახარ შემთხვევითაც რო ყოფილიყო მაინც არ ნიჭო ადამიანი ესე ეპატიება ყველაფერი სანამ არის სწავლის ფეხბურთს არ უნდა და დაანებ მაგან არის კარგად თამაში და ამიტომ იყოს იქ რა იდიოტიზმია არა ხო მე რას ვიზახი რომ რომც არ იყოს ანუ შემთხვევითიც რო იყოს ხელის ესეთი მდგომარეობა საჯარიმოში და თან ესეთი ხარისხის დავარქვათ ასხლეტა მე ვფიქრობ რომ არ არის ასხლეტა ვერ გააჩერა ბასკეტა და კიდე რაღაცები გაიმართა ხელი ეთკინა ფეხი ეთკინა რა ვიცი რა არა თან არის გული ეთკინა არა ნახე თან ამ მომენტს პირდაპირ ის აქ შედეგზე ხო ორმაგი გავლენა რა თქმა ანუ მოიგო შეიძლება და მოიგო ერთ გუნდს და მოიგო მეორე ახლა იქ რო პენალტი დანიშნული არა გითხრა შეიძლება შეცდომას მოყვეს ერთგოლიანი სხვაობა ანუ ისი რა პენალტი იყო და არ დავნიშნე 1-0-ის მაგათ მორჩა 0-0 აქ მოხდა ის რომ ორბურთიანი შეცდომა დაუშვა. ხო, არა, ნუ ეხლა. არ ვიცი რა. ძალიან ადვილი ისე იქამდე მივდივარ. აი მარტივად ამოხსნე ამ საკითხს და ყველას გეკითხებით რა. კაი, პენალტიზე და იმაზე რა. ეს რო ცენტრში ექნა. მოედეს ცენტრში რო ესე მიიღო ბურთი. სულ ობამეიანგი მარტო რომ მდგარიყო და ეს რო ექნა. ჯარიმას ხო მიცემ და ყველამ საჯი. აუცილებლად. გოჭველი. აბა საჯარიმოში რატო არა? 100% და შემტევზე აღარ ვიძახი საერთოდ. ხო, ან ფორვარდს რო გაეჩერებინე ეგრე? ხო, ის აუცილებლად არა, ის არა, იმას აუცილებლად დადებდა. ლაშა, ერთი წერანს რო გითხარი, თუ მიაქციეთ ყურადღება, აი PSG ბაიერნი რო იყო, ყვარაცხელიას აი მეორე მომენტში, აი კუთხურის ალამთან რო ეუხეშა რა კაცმა დაადგა ფეხი და ბოლომდე და ეგ აი მაგაზე როგორ ფიქრობ საჯის რეაგირება ალბათ უნდა მოეხდინა ხო რაღაც ეგეთი შტაბები ძალიან მეც მაგ დღეს დავუბრუნდით სანამ შემოვიდოდით ძალიან ცუდად ეთქვა თან აშკარად გამეორებაზე აი ფეხი და აი ბოლომდე რო ჩაიყვანა რა ეს კაცები რა წამი და შემა მეტიც გააჩერა ის ფეხი თან ესე ჩაჭერილი ყვარაცხელია აი შემდეგ აცებაში მოდი გავიხილოთ ეგ მომენტი მე ხუჩა კონტრიალობდა მიწას და კაცმა თან ეხლა არ არის ხუჩა ის რო რაღაცა მოიგონოს და ის სიმულირატორს და თან აი რო იტყვიან აი ძალით რო გაუკეთებ კაც რო ჭუის ასწავლებლად რა თუმცა აი ბოლომდე შეკვეთა მიღებულია რა პრობლემას ავატყდით იცი ეხლა ჩვენ ხო აი შენ როგორც კომპეტენტი თქვენი მით და ძალიან რაღაცას ვიგებთ ახსნა შეიძლება რაღაცის თქვა რომ ვარი რატომ არ ჩაერთო დაუშვათ ხო თუ გამეორებები არის ყურადღება არ მიაქცია კი გამეორებები იყო ანუ ისე იმ პრობლემასთან მივდივართ რომ ესე თუ მაინც და მაინც წითელი არ არის აშკარა ამიტომ არ მივაქცია ყვითლის გამო არ მე ჩემი შეხედულებით საწითლე იყო ის შეიძლება ვწდები სუბიექტური ვარ იმიტომ რომ ყვარაცხელიას მიმართ იყო ხო ნუ ამ შემთხვევაში შეიძლება სუბიექტური არ იყოს არა მეც იმიტომ ვკითხე რომ მეც მაგ საწითლეზე იმიტომ რომ ანალოგიურ სიტუაციაში მინახავს რომ წითელი მიუციათ რა ფეხბურთელის მოდი ვნახავთ მიღებულია შეკვეთა და შემდეგ აცემისთვის ეს გავაკეთოთ დღეს კი ამით დავამთავროთ იმიტომ რომ კი გვინდოდა სანაკრებო მაგრამ შემდეგი გადაცემა გავა ერთი კვირის გამოტოვებით იმიტომ რომ სანაკრებო მატჩებია იმ დროს გადაცემის პერიოდში არის თამაშები თან საქართველოს ნაკრებს 2 დასკვნითი მატჩი აქვს წინასწარ ეხა რაღაცეების საუბარი ეს დღეს მოვასწრე და არ გვინდა იმიტომ რომ
ყოველთვის ვიდეო კარგი განწყობით შევხვდეთ და შევაჯამოთ და დაველოდოთ იმ მატჩებს და ორი კვირის მერე შევხვდებით აქ ამ სტუდიაში და ვისაუბრებთ უკვე ძირითადად დასრულებულ აი შესარჩევ ეტაპზე საქართველოს ნაკრების სიაკი იყო და ორი დებიუტანტი ყავს რა. ყველაფერი ვიცით, ტაბატაძე და ეს ნარიმანიძე კაი ბიჭია სხვათებში ახალგაზრდული ნაკრებში წამოდი. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. იმედია მაყურებელი კმაყოფილი დარჩა ჩვენი საუბრით. ორი კვირის შემდეგ ამ სტუდიაში შევხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის. მადლობა. კარგად.